მოგესალმებით მშვიდობის ყველას. დღეს 12 ივლისია, მეგობრებო. ყველას ბედნიერ, ბარაკიან, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მართლმადიდებლებს პეტროპავლობას ულოცავ. ხორვატიის გულშემატკივრებს საყვარელი გუნდის გამარჯვებას ულოცავ. საინტერესო, მართლა საინტერესო მსოფლიო ჩემპიონატზე. და ესე ყველას წარმატებულ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ჩემპიონატის ფინალისტებიც გაირკვა. ფეხბურთს ამაზე ზეგავლენა არ მოუხდენია, მაგრამ ფაქტია, რომ აი Facebook-ის დამფუძნებელმა მარკ ცუკერბერგმა მაგისი კაპიტალის შემოსავლის და ყველაფრის მადლი გადმოგხსნოდეთ ყველას ჩვენ საქმიან მაყურებელს. მსოფლიოში ყველაზე მდიდრების სიაში რაღაც მომენტში მესამე ადგილზეც გადაინაცვლა და Wall Street-ის ბებერ მგელს მილიარდერ უორენ ბაფეტს გაუსწრო. მარკ ცუკერბერგის ქონება ბლუმბერგის მიხედვით ამჟამად 91 მილიარდი 600 მილიონია და უორენ ბაფეტის ქონება 373 მილიონი დოლარი უსწრებს. ცუკერბერგის ქონების ცვლილება Facebook-ის აქციების თითქმის 2.5%-ით, უფრო ზუსტად კი 2.4%-ით გაზრდამ განაპირობა. აქ განახლებული მონაცემებით სოფლიოში ყველაზე მდიდრები სამეული ახლა უკვე სრულად ტექ გიგანტებით არის დაკომპლექტებული. პირველ ადგილზე კლაუდ და ჯიუტა და საკმაოდ დიდი დაშორიშორებით ამაზონის დამფუძნებელი ჯეფ ბეზოსია 151 მილიარდი დოლარით, რომელსაც Microsoft-ის დამფუძნებელი ბილ გეიტსი მოჰყვება. აი ყველაზე მდიდარი კომპანიების ჩამონათვალშიც ტექნოლოგიები ლიდერობს და ბრენდების მიხედვით ლიდერობას არავის უთმობენ. პირველ ადგილზე Apple-ია 182 მილიარდი დოლარის კაპიტალიზაციით და ღირებულებით, ბრენდის ღირებულებით, ბოდიში კაპიტალიზაციას თავი დავანებოთ. Google-ი 132 მილიარდით მეორეზე, Microsoft-ი 104 მილიარდით, შემდეგ უკვე არის Facebook-ი 94 მილიარდ 800 მილიონით და ხუთეულშია Amazon-ი, რომლის ბრენდის ღირებულება 70 მილიარდ 900 მილიონი დოლარი შეადგინა. დანარჩენს და სრულად უკვე Forbes-ის ინგლისურენოვან გამოცემაში ნახავთ. გავწყდით, შეიძლება ითქვას, ბოლო ერთი თვის განმავლობაში 4 გამოცემა გამოუშვით, მაგრამ აი ინგლისურენოვან გამოცემაში კი სრულად არის ის, რაც შეგიძლიათ უკვე ნახოთ ბრენდების evaluation-თან, უცალოდ მოცულობებთან და ღირებულებებთან დაკავშირებით ბევრი სხვა საინტერესო ინფორმაცია. სხვა შორის მარიამ ადამიანს სრულად გაგაცნოთ Forbes-ის ქართული საგამოცემლო სახლის ამზაფხულის სეზონზე გამოცემული 4-ვე ნომრის მთავარი ასე ვთქვათ აქცენტები გუშინ Forbes Banker-ის დაგვიანონსეს და აი რას მოუყარეთ თავი ამჯერად ერთად. მოდი გადავხედოთ ერთი ამ ჩამონათვალსაც. სოფლის წამყვანი ბიზნეს გამოცემის ტრადიციული Forbes Banker 2018. მეტი სექსი ეკონომიკას. სოფლიოს 10 ყველაზე დიდი ბანკი და საქართველოს. ყველა ბანკი, ყველა რიცხვი, შემოსავლები და ხარჯები. როგორ იწრთობოდნენ ბანკები? საქართველოს საბანკო სექტორის ჯამური შეფასება. მოსახლეობა და ბანკები. რამდენი ინახავს ბანკებში? სად ზოგავენ? სად სესხულობენ? რეიტინგი. ქართული საბანკო ჰოლდინგების მილიონერ მმართველთა ანაზღაურება. როგორ გამოიყურება შესანიშნავი შვიდეული? მოქმედი ბანკები, რომლებმაც ბოლო 2 წლის განმავლობაში ყველაზე მეტი კორპორაციულ სოციალურ პასუხისმგებლობაზე დახარჯეს. უმსხვილესი დამსაქმებელი ბანკები, ყველაზე აქტიური ინტერნეტ ბანკინგის მომხმარებლები და დამლაიქებლები. და რა თქმა უნდა, საქართველოში მოქმედი ყველაზე სტაბილური ბანკები. ქართული საბანკო ისტორია 10 წლეულის მიჯნაზე. მეორედ მოსვლა, მეორედ წასვლისთვის. Forbes-ის მთავარი რედაქტორის სვეტი, Forbes Banker-ის მკითხველისთვის. იკითხეთ ქართული Forbes-ი, გამდიდრების გამოსტილი გზამკვლევი და ეწვიეთ ჩვენს ვებს Forbes G. დეტალურ მიმოხილვებსაც არ მოგვაკლებენ და ვიდრე ჩვენი ბენკერის 16-მდე რეიტინგს გაეცნობით, ბენკერის მონაცემებსაც მოდი ჩავხედოთ. ამერიკულმა გამოცემამ 2015 წლის ეკონომიკური შოკის და ადგილობრივი ვალუტების დოლარის მიმართ გაუფასურების შემდეგ რეგიონის ბანკების გაჯანსაღების ტრენდზე გაამახვილა ყურადღება და აქტივების ზრდის მაჩვენებლით რეგიონის ტოპ 10 ბანკი გამოარჩია. ანელიკ ბანკი სომხეთი აქ აქტივების ზრდის მაჩვენებელი წლიურად არც მეტი არც ნაკლები 211%-ია. Bank of China
ყაზახსტანი, ანუ ყაზახეთში ყოფი ბანკი, ზრდის მაჩვენებელი 55%-ია. არ მსვის ბანკი, ასევე სომხური ბანკია, აქტივების ზრდის მაჩვენებელი 52.7%-ია. აი ახლა აი ყველაფერს დეტალურად ნახავთ. თურქმენბაში ბანკი, რომელიც ისეთ საოცარ ვიდეოებს შემოგთავაზებთ ამ დღეებში, ვერ წარმოიდგენთ როგორ ატარებს დროს კი არა და არ დადეგებს საზაფხულო შვილთან ერთად თურქმენბაში, მაგრამ თურქმენბაში ბანკის ზრდა 48.7%-ია. საამაყო ამბავი მეხუთე ადგილზე TBC ბანკია. აქტივების ზრდის მაჩვენებელი 40.5%-ია. მეექვსეზე ამერიან ბანკია, სომხეთი ასევე 40%-იანი ზრდით. კაზაკ ბანკი, ყაზახეთი. ARM ბიზნეს ბანკი, სომხური ბანკი, კვლავ აქტივების ზრდის მაჩვენებელი 38.3%-ით. პროკრედიტ ბანკ უკრაინა აქტივების ზრდის მაჩვენებელი 37.3%-ით და კიდევ ერთი სომხური ბანკი ADSHIN ბანკი. აქ აქტივების ზრდის მაჩვენებელი 27%-ია. მოკლედ სავატანებ ჩვენი ძმები მაგრას უბერავენ რეგიონში ბანკებსაც და ეხლა დარწმუნებული ვარ რაღაცას გემრიელობას მომწონს. რომა ბადალიანი ან ჩემი სხვა სომეხი მეგობრები, რომლებიც უყურებენ ამას ყველაფერს და მოკლედ ბარაკა, მეტი შემოსავლები და ზრდა ქართულ საფინანსო სექტორს. რეგიონის ქვეყნების საბანკო სექტორის მთლიანი აქტივები ჯამში კი ესე გამოიყურება. მოდი ამასაც გადავხედოთ. სომხეთი 7 მილიარდ 800 მილიონი, აზერბაიჯანი 4 მილიარდ 900 მილიონი დოლარი, ბელორუსეთი 28 მილიარდ 100 მილიონი, ყაზახეთი 68 მილიარდი, ყირგიზეთი 915 მილიონი, ტაჯიკეთი 240 მილიარდი, უკაცრავად მილიონი, მოლდოვა 3 მილიარდი, თურქმენეთი 12 მილიარდი, უკრაინა 32 მილიარდ 600 მილიონი, უზბეკეთი 16 მილიარდ 800 მილიონი. და როგორ გამოიყურება საქართველოში მოქმედი 15-ვე ბანკის აქტივების, სესხები, დეპოზიტების, კაპიტალი და წმინდა მოგება, მათ შესახებ რეიტინგი დავაგებულ მონაცემებს. ცხადია, შეგიძლიათ გაეცნოთ Forbes-ში და იქამდე საქმიან დილაში ჯერ მხოლოდ ათეულის ვიდეო ვერსია ვნახოთ. ვიდეო ვერსიები კიდევ ბევრი იქნება. აქ კიდევ ერთ სასიამოვნო ნაწილზე გადავდივარ. გამარჯობა ანა. გამარჯობა გიორგი. ის არ ელოდა ჩემს ამ მისაუბრებას, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მზად არის საიმისოთ, რომ უკვე სრულად შემეხიდოს პროლოგის ნაწილში. დიდი სიამოვნებით და მოდი საფინანსო სისტემის სიახლეები გავაგრძელოთ. ეს შეეხება კიდევ ერთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან დაკავშირებულ ამბავს. ის არის, რომ კიდევ ერთი დააკლდა მათ რაოდენობას. კავკასიის კრედიტს რეგისტრაცია გააუქმდა. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის განკარგულებით მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კავკასიის კრედიტს რეგისტრაცია გააუქმდა არა მათი გადაწყვეტილებით, არამედ თავად ამ კომპანიის კონკრეტული ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით. ამავე განკარგულების მიხედვით უნდა დაიწეროს ორგანიზაციის ლიკვიდაციის პროცესიც. ლიკვიდატორად კი ნედიშერ ჩოკორია დაენიშნა. კავკასიის კრედიტს ამ გადაწყვეტილების გასაჩივრების უფლება ექნება ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიაში. ერთი თვის ვადაში, რა თქმა უნდა. დღევანდელი მდგომარეობით ბაზარზე ჯამში 71 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ფუნქციონირებს. წლის დასაწყისიდან დღემდე კი რეგისტრაცია 3 სუბიექტს გაუქმდა. ეროვნულ ბანკში, ასევე BNP-სთან ამბობენ, რომ არც ერთ შემთხვევაში რეგისტრაციის გაუქმების მიზეზი გაკოტრება არ ყოფილა და ამ გადაწყვეტილებების საფუძველი თავად ორგანიზაციების
განცხადება გახდა. საზედამხედველო კაპიტალის ოდენობასთან დაკავშირებით მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისათვის რეგულაციების ამოქმედების ვადამაც გადაიწია. ესეც ეროვნული ბანკის სიახლეებისაგან. პრეზიდენტის მიერ დამტკიცებულ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების საქმიანობის ზედამხედველობის და რეგულირების წესშია ესწრულება აღნიშნული და 5 ივლისით თარიღდება, რომელშიც წერია, რომ მისოების საზედამხედველო კაპიტალის მინიმალური ოდენობა 2018 წლის 31 დეკემბრამდე არანაკლებ 500.000 ლარი უნდა იყოს. 2019 წლის 30 ივნისამდე კი 1 მილიონი ლარი. მაშინ როცა აქამდე ცნობილი იყო, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს საზედამხედველო კაპიტალის გაზრდა 500.000 ლარამდე ჯერ კიდევ 1 სექტემბრამდე უნდა მოესწროთ და მილიონამდე 1 იანვრის დედლაინით იყვნენ განსაზღვრულები. მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ვადების გადაწევას მოითხოვდნენ და ისინი ამბობდნენ კიდეც, რომ 2018 წლის 1 სექტემბრიდან ამ რეგულაციის ამოქმედება მიკროსაფინანსოების 70-80% ბაზრიდან საერთოდ გაიყვანდა. ფინანსებს სავალუტო მიმოხილვისას კიდევ დაუბრუნდებით, დარწმუნებული ვარ, თუმცა იქამდე რამდენიმე ძალიან საინტერესო ამბავი კიდევ გვაქვს. დღეს კიდევ ერთი გაეროს მონაცემები უნდა წარუდგინოთ მაყურებელს. ამჯერად მსოფლიოში სიღარიბის დონის შეფასების განახლებული სტატისტიკის მიხედვით. გაეროს გენერალური მდივანი ამბობს, რომ მსოფლიოში უკიდურესი სიღარიბის გადალახვის დადებითი დინამიკაა. მისი მოხსენება აღნიშნავს, რომ მსოფლიოში იმ მომუშავეთა წილი, რომელთაც არ შეუძლიათ საკუთარი ოჯახების უკიდურესი გაჭირვებიდან ამოყვანა, მნიშვნელოვნად შემცირდა. ამავე დოკუმენტში აღნიშნულია, რომ 2000 წელს უკიდურესი სიღარიბის ზღვარს მიღმა ადამიანების 27% იყო. დღევანდელი მდგომარეობით კი 9%-ია. და მაინც კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ეს საქართველოს მონაცემები არ არის, გაეროს მონაცემებია მსოფლიოსთან დაკავშირებით. ჯერ კიდევ რჩება სიღარიბის მძაფრი კერები სოფლებში, სადაც მოსახლეობა სიღარიბის უმაღლეს დონეზე ამბობს გენერალური მდივანი და მისი აზრით სიღარიბესთან გამკლავებას სოციალური დაცვის ინსტიტუტის განვითარება უნდა დაეხმაროს. ხო, მართლა სოციალური დაცვის ინსტიტუტებზე რაც შეეხება სიახლეებს, კიდევ ერთი უნდა აღვნიშნოთ ინიციატივა და გეგმა, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან არის შემუშავებული, სოციალური დახმარების გარდა მნიშვნელოვნად დასაქმების ახალისებას ეხება. ეს მხოლოდ განხილვის რეჟიმში ხდება, დასაქმების სერვისების კანონპროექტის მიხედვით, ოჯახს, სადაც ორი შრომის უნარიანი პირი ცხოვრობს და სახელმწიფოს მიერ შეთავაზებულ სამსახურზე უარს ამბობენ, სოციალური შემწეობა მოეხსნებათ. კანონპროექტში საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით არსებობს ასეთი ჩანაწერი, თუმცა ქართულ რეალობაში ჯერ მხოლოდ მიმდინარეობს ამაზე საუბარი, გადაწყვეტილება მიღებული არ არის და თავად დოკუმენტი, რომელიც შესაძლოა კანონპროექტადაც იქცეს, ჯანდაცვის სამინისტროში განიხილება. საჯაროებისთვის მზად მისი არც ეს ვარიანტი არ არის ჯერ პრინციპში დამუშავებული, თუმცა ვნახოთ, იმედია მომავალში გვექნება შესაძლებლობა, რომ განხილვების პროცესში ჩავერთოთ და რა თქმა უნდა ამ სტუდიაში სტუმრებთან ერთადაც ვისაუბროთ. ასეა, მადლობა. შემიძლია აღვნიშნო, რომ ინიციატივის მიზანი და იდეა მე მგონი ძალიან კარგია. მიზანი ერთია, დიადიც და ნათელიც, აუცილებლად მოვიკითხავთ ამ ამბავს ყველა ეტაპზე. მადლობა ანა, დასაქმების თემაზე BMG-ის საჯარო სექტორში მომუშავეთა საერთო რაოდენობის კალკულაციასაც გადავხედოთ, კარგად დავთვალეთ და ოფიციალური ინფორმაციით აღმოჩნდა, რომ დღეის მდგომარეობით საჯარო სამსახურში სულ 113,413 პირია დასაქმებული. რაც სირედით ნაკლებია გასულ წლებთან შედარებით, მაგალითად 2016 წელს საჯარო სექტორში 115,756 დასაქმებული იყო, 2017-ში 116,757 და ამის მიუხედავად სახელმწიფო ბიუჯეტიდან წელს შედარებით ნაკლები ადამიანი იღებს შრომის ანაზღაურებას. საერთოდ თანხა მაინც უფრო მეტია ვიდრე გასულ წლებში და ოფიციალური ინფორმაციით 2018 წელს ბიუჯეტის ხარჯზე დასაქმებულთა შრომის ანაზღაურებისთვის არის გათვლილი 1,413,000,000 ლარი. მაშინ როცა ეს იყო 2017-ში 1,397,000, ხოლო 2016-ში 1,452,000. საჯარო სამსახურის ბიუროს ინფორმაციით, რაც BMG-მ ექსკლუზიურად მოიპოვა, ყველაზე ხშირად ვაკანსიებს სამუშაო ადგილებზე შემდეგი საჯარო სტრუქტურები ასახელებენ და აცხადებენ. ეს არის თბილისის მერია, ეს არის საქართველოს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური, ეს არის ეროვნული სატყეო სააგენტო, მეოთხეზეა სოციალური მომსახურების სააგენტო, აქტიურობს საქართველოს სასჯელოსრულების და პრობაციის ყოფილი სამინისტრო, იუსტიციის სახლი, სახელმწიფო სამხედრო ტექნიკური ცენტრი დელტა, სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო, საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტრო, რომელსაც კულტურაც და სპორტიც მიემატება,
ადამიანით ვაჭრობის ტრაფიკინგის მსხვერპლთა პრობლემებზე მომუშავეს სპეციალური სიპი და ასევე დაზარალებულთა დაცვისა და დახმარების სახელმწიფო ფონდი. სხვა შორის გუშინ პრემიერ-მინისტრმა სიპების და აიპების შემცირების სტრატეგიის წარდგენას დაგვიანოსათ, ნახოთ, როგორ შეცვლის საჯარო სამსახურში დასაქმებულთა რაოდენობას და იქნება თუ არა ეს შემცირებაც საკადრო პოლიტიკის გადახედვის გარეშე ეგრეთ წოდებული რაღაცა ერთგვარად არითმეტიკული გამსხვილების მსგავსიც. სიპებთან და აიპებთან დაკავშირებით ზოგადად ვაპირებთ ფუნდამენტურ ცვლილებებს პოლიტიკაში და მიდგომებში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით არის საკმაოდ მნიშვნელოვანი რესურსი იმისთვის, რომ ჩვენ ხარჯები, რასაც ვახორციელებთ ამ მიმართულებით, მივიღოთ გაცილებით უკეთესი ეფექტი და მივიღოთ უფრო ეფექტური ბიუროკრატია. ამ მიმართულებით ბუნებრივია, ნაბიჯები გადაიდგება და ეს არ ეხება მხოლოდ რელიგიის სააგენტოს, ზოგადად ვსაუბრობ სიპებსა და აიპებზე. შესაძლოა ბუნებრივია, რომ გაუქმდეს, გაერთიანდეს, მივიღოთ ოპტიმიზაციები და მივიღოთ ის ეფექტი, რაც სჭირდება ჩვენ მოსახლეობას. ნახოთ ეს როგორ შეცვლის ხარჯებს და მით უმეტეს იქნება თუ არა კიდევ დამატებით რაიმე კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული უახლოეს მომავალში. ამასობაში კი მსოფლიო ბალი გეორგი რეკორდულ ნიშნულამდე მივიდა. Institute of International Finance-ის ცნობით გლობალური ბალი 2018 წლის პირველ კვარტალში 8 ტრილიონით არის გაზრდილი, რაც ბოლო 2 წლის განმავლობაში მაქსიმალური მაჩვენებელია. რეალურად ამ რიცხვმა 247 ტრილიონი დოლარი შეადგინა და ახალი რეკორდიც დამყარებულია. მთლიანი ბალი გლობალური იმუშევის 318%-ია. როგორც ორგანიზაცია აღნიშნავს, სულ 79 ქვეყნის და ტერიტორიის ვალია მათი მხრიდან შეფასებული. ვალის ძირითადი ნაწილი განვითარებულ ქვეყნებზე მოდის და ეს არის ჯამში 178 ტრილიონ 300 მილიარდი. დანარჩენი 68 ტრილიონ 900 მილიარდი კი განვითარებად ქვეყნებზე. ჯამური ვალი მოიცავს ქვეყნების მთავრობების, ბანკების, არასაფინანსო კორპორაციების და შინამეურნეობების ვალს. ანუ ყველაფერს ერთად. ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ უცხოურ ვალუტაში არსებული ვალის მხრივ ყველაზე მოწყვლადი ქვეყნებია არგენტინა, უნგრეთი, თურქეთი, პოლონეთი და ჩილე. საბანკო სექტორის ვალი კი უცხოურ ვალუტაში 2010 წლიდან არის გაორმაგებული, ანა და 3 ტრილიონს აღწევს. გული არ გაგისკრეთ, მსოფლიოზეა საუბარი. ყველაზე დიდი ზრდა მაინც დაფიქსირდა ჩინეთში, რომლის საბანკო სექტორს 2018 წლის პირველი კვარტლის ბოლოს 785 მილიარდი დოლარის ვალი ჰქონდა. ზრდა 2010 წლიდან 110 მილიარდი. ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ ტრენდი იუანის კურსის რყევის მიმართ ჩინეთის ფინანსური სექტორის მზარდ მოწყვლადობას აჩვენებს. ძალიან ბევრი მოწყვლად თემა შევეხებით კიდევ დღეს 12 ივლის საქმიან დილაში და მინდა რომ ამაში ჩვენთან ერთად დაწმუნდეთ. 12 ივლის დილას საქმიანად იწყებენ თამარ გერმანიშვილი, ლელა ხოფერია, ბესო პოპიაშვილი, კახა აზნაურაშვილი, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი გაგი ბუაძე, ზაზა აბაშიძე, არჩილ იმნაიშვილს მასპინძლობს. დირსის კომპლექსიდან ლიკა ქარდავა და ქეთი ფაჩულია გვიერთდებიან. მანანა მანჯგალაძე ბავშვთა ჰოსპის ციცინათელას ისტორიას მოგვიყვება. დილა საქმიანია TV პირველზე. სამთავრობო სტრუქტურების 1000 ავტომობილი რეალიზაციისთვის ფინანსთა სამინისტროს გადაეცემა. ქართული ღვინის დაცული ადგილწარმოშობის დასახელებებს ხაშმის საფერავი დაემატა. ყოველთვიურად ელექტრომობილების ავტოპარკს 60-70 მანქანა ემატება. ესები არ გვინდა. ამ მანქანების დატანას რაღაცი აპირებთ, მე ვერ გავიგე. კარგი, თავრობის ხელმძღვანელის განცხადებებზე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საუბრები. შემცირდება იმ პირთა რაოდენობა, ვისაც პერსონალური ავტომობილის მფლობელის უფლება აქვს და მთავრობის ხდომამდე გაკეთებული განცხადებების მიხედვით სამთავრობო სტრუქტურების 1000 ავტომობილი რეალიზაციისთვის ფინანსთა სამინისტროს გადაეცემა. მოусმინოთ პრემიერ-მინისტრს. ხარჯი, რომელიც ჩვენ გვაქვს სახელმწიფო ავტოპარკის შენახვასთან დაკავშირებით, არის მიუღებელი და ამ კუთხით არის პრინციპული ნაბიჯები გადასადგამი. მთავრობის სტრუქტურის ცვლილებების ფარგლებში წლის ბოლომდე უწყებების ავტოპარკი შემცირდება დაახლოებით 1000 ავტომობილით.
აღნიშნული მანქანები გადაეცემა რეალიზაციისთვის ფინანსთა სამინისტროს და მათ მაგივრად მოხდება სპეციალური ავტომანქანების შეძენა პატრულისთვის, გარემოს დაცვითი ოპერაციებისთვის და მსგავსი სპეციალური საჭიროებებისთვის. აქ BMG-ის დილის გუნდმა ზევიდანაც, ქვევიდანაც, მარცხნიდან და მარჯვნიდან გააპროტესტეს და დროზე წარადგინე ანაო. მე მორჩილი ვარ. ცოტა ხანში წარვადგენ კიდევ ერთხელ სხვათა შორის სულ ალბათ 1 საათში პრემიერ-მინისტრს, რომელმაც განცხადება უნდა გააკეთოს მთავრობის კანცელარიაში. ამაზე თელერა გელანტია იზრუნებს, რომ პირდაპირ ეთერში კონტესტ საქმიანი დილის მაყურებლებისათვის მთავრობის ის შემადგენლობა, რომელსაც მამგაბახტაძე უკვე განახლებული სამთავრობო ზომით და ფორმით დააკომპლექტებს, თუმცა იქამდე ბიზნეს სიახლეების დროა ჩვენს ეთერში და რამდენიმე წამში ვართ ეთერში. მთავრობის განკარგულებით 8 ბიზნეს სუბიექტს მაღალმთიანი დასახლების საწარმოს სტატუსი მიენიჭა, მათგან 7 არა ფუთულიანი, მიხეილ ავსაჯანიშვილი, ნინო გონაძე, არმენუი არზუმანიანი, მერაბა არჯევანიძე, სურენ კირაკოსიანი და გიორგი ელოშვილი ინდივიდუალური მეწარმეების სტატუსით სარგებლობენ. ერთი კი B&B შეპესწია, 3 კომპანია სამშენებლო მასალებს აწარმოებს, 3 საქმიანობა კი ღვინის წარმოებას უკავშირდება. 2 მათგანი რძის პროდუქტების წარმოებითა და გადამუშავებით არის დაკავებული. რაც შეეხება საწარმოების მდებარეობას, 3 არის ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში, 2 ყაზბეგის მუნიციპალიტეტში, 2 სამბროლაურში და 1 ცაგერის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. საქართველოდან ექსპორტირებული ატმის და ვაშლატამას მაჩვენებელმა 6494.7 ტონა შეადგინა, რაც 3.7 ჯერ აღემატება 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებლებს. სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროს ინფორმაციით ექსპორტი ძირითადად რუსეთის ფედერაციაში 72.4% არის განხორციელებული. მას რეიტინგით სომხეთი მოჰყვება და ექსპორტის 13.6% სწორედ ამ ქვეყანაში გავიდა. აზერბაიჯანის რესპუბლიკაში გასული არის მთლიანი საექსპორტო მოცულობის 11.2%. ასევე ატამი გადის უკრაინაში, ყაზახეთში, ბელორუსიაში, კატარსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებში. ატმის საბითუმო ფასი კი 50 თეთრიდან 1 ლარამდეა. ქართული ღვინის დაცული ადგილწარმოშობის დასახელებებს ხაშმის საფერავი დაემატა. საფერავის დარეგისტრირების მოთხოვნით ღვინის ეროვნულმა სააგენტომ ინტელექტუალური საკუთრების ეროვნულ ცენტრს საკპატენტს განცხადებით გასულ წელს მიმართა, რისთვისაც სააგენტოსა და სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ერთობლივი მუშაობა შესაბამისი წარმოების სერტიფიკატების მომზადებისა და რეგისტრაციისათვის იყო საჭირო. დოკუმენტების მოსამზადებლად 1 წლიანი დამუშავების შემდეგ კი უკვე ოფიციალურად არის გადაწყვეტილება მიღებული. 2019 წლის 1 იანვრიდან რძის გადამამუშავებელ საწარმოებს ეკრძალებათ შეიძინონ რძე იმ ფერმერებისგან, რომელთა ცხოველებიც არ არის იდენტიფიცირებული სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ. მეორე მხრივ, კამპანიის ფარგლებში ფერმერებს მიეწოდებათ ინფორმაცია იდენტიფიკაციის პროგრამისათვის. იდენტიფიკაციის პროგრამა კი საქართველოში 2012 წლიდან მიმდინარეობს და ის გულისხმობს მსხვილფეხა და წვრილფეხა საქონლის იდენტიფიცირებას საყურე ნიშნებით და ცხოველთა რეგისტრაციას სურსათის ეროვნული სააგენტოს ელექტრონულ ბაზაში. საქართველოში ელექტრომობილებზე მოთხოვნა იზრდება. ამასთან დაკავშირებით BMG-ის კომპანია e-Space-ის აღმასრულებელმა დირექტორმა მიეწოდა ინფორმაცია, როგორც სულხანგვალია განმარტავს, ზრდის ტრენდი სტაბილურია და ყოველთვიურად ელექტრომობილების ავტოპარკს 60-70 მანქანა ემატება. e-Space-ი საქართველოს მასშტაბით ელექტრომობილების ქსელს ქმნის და ელექტრომობილების დამტენ აპარატებს ამონტაჟებენ. ქსელში ამჟამად უკვე 51 დამტენი სადგური არის და როგორც კომპანიის ხელმძღვანელი განმარტავს, 30 ივნისის მონაცემებით საქართველოში 1169 ელექტრომანქანაა რეგისტრირებული, მაშინ როდესაც 2017 წლის ბოლოს მათი რიცხვი იყო 834. ავტომობილების ძირითადი ნაწილი თბილისში იყრის თავს, მანქანების 95% კი მეორადი მოხმარებისაა.
განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის სააგენტომ პირველი მეოთხე კლასების გრიფირებული სახელმძღვანელოების ბეჭდვაზე ტენდერი გამოაცხადა. ტენდერის სავარაუდო ღირებულება 12.706.142 ლარია. დაიბეჭდება ჯამში 2.569.744 ცალი სახელმძღვანელო, მათ შორის პირველ ეტაპზე დასარიგებელია 1.800.000-ზე მეტი და 1.298.447 ცალი რვეული, საიდანაც პირველ ეტაპზე 815.000-ზე ოდნავ მეტი დარიგდება. სახელმძღვანელოების პირველ ნაწილს ქვეყნის მასშტაბით სკოლებში 10 სექტემბრამდე შეიტანენ ტენდერში. გამარჯვებულმა კი წიგნების ტრანსპორტირება მუნიციპალურ რესურს ცენტრებამდე თავად უნდა უზრუნველყოს. 2017-2018 საღვთო წელს სკოლამდელი აღზრდის 1438 დაწესებულება მოქმედებდა, სადაც 12394 აღზრდელი პედაგოგი და თანაშემწე 153230 ბავშვს უვლიდა. საერთო მონაცემების მიხედვით 1 უფროსზე 12 ბავშვი მოდის. მუნიციპალიტეტების მიხედვით მაჩვენებელი განსხვავებულად ფიქსირდება. სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციით საბავშვო ბაღებზე ყველაზე მაღალი მოთხოვნა დედაქალაქშია, თბილისში 171 ბაღი და 61.247 ბავშვია, რაც იმას ნიშნავს, რომ საშუალოდ ერთ ბაღში 358 აღზრდელია. აღზრდელების და პედაგოგების რაოდენობის მიხედვით კი ერთ უფროსზე 25 ბავშვი მოდის. ვირტუალური კვლევების ევროპულ ცენტრში ან CERN-ში მიმდინარე ატლასის ექსპერიმენტის დეტექტორისათვის ალუმინის კონსტრუქციები საქართველოში მზადდება. განათლების სამინისტროს ინფორმაციით 9 მეტრამდე დიამეტრის რადიაციისაგან დამცავი ალუმინის კონსტრუქციები ტექნიკური უნივერსიტეტის მეცნიერების ხელმძღვანელობით მომზადდება. კონსტრუქციები საქართველოში ქარხანა ელიტა ბურჯის სამრეწველო ბაზაზე იქნება შექმნილი და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ დეტალების პროექტირება და დამზადება ISO-ს საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ხდება. სტარტაპი მოსვიმ, რომელიც სასმელს ნატურალური სიროფებით ადგილობრივი სოფლებიდან მომარაგებული ხილით და ბორჯომით ამზადებს, ზამთარში ცხელი ლიმონათების გაყიდვას აპირებს. პროექტი სტარტაპ მარკეტზე დაიდესდა და ახლა უკვე სასმელს ბორჯომში ჩასულ დამსვენებლებსა და ადგილობრივებს თავაზობენ. გვინდა ზამთრის სეზონზე დავამზადოთ ცხელი ლიმონათებიც, რომელსაც საკმაოდ განსხვავებული და არომატური გემო აქვს. ვიყავით სტარტაპ მარკეტზე, სადაც ეს პროექტი დაიდესდა და დიდი მოწონებას დავიმსახურეთ, ამიტომ ბორჯომს მივაშურეთ და სწორედ იქ ვარ წარმოდგენილი. თუმცა შემოდგომიდან იგეგმება, რომ პროდუქტი თბილისშიც გაიყიდოს, აღნიშნავს სტარტაპის დამფუძნებელი. ქართულმა ტრადიციულმა ლიმონათმა ზანდუკელმა კი 11 ივლისს რაგბის კავშირთან მემორანდუმი გააფორმა. სიახლე ლიმონათის სპეციალური ეტიკეტის გამოცემით აღინიშნა და ამიერიდან უკვე მომხმარებელს საშუალება იქნება, რომ ქართული რაგბის მხარდასაჭერად ზანდუკელის ლიმონათი ახალი შეფუთვით შეიძინონ. რაგბის კავშირმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ზანდუკელთან ერთად საზეიმო ვითარებაში მოაწერა ხელი. ღონისძიებას კი რაგბის ეროვნული ნაკრების მორაგბეები ესწრებოდნენ, რომლებმაც ბავშვთა სახლ კარიტასის აღსაზრდელებთან ერთად საჩვენებელი თამაშიც გამართეს. ჩვენთვის არის დიდი პატივი, რომ ლიმონათის ზანდუკელი გახდება სპონსორი ეროვნული ნაკრების 20 წლამდელი და 18 წლამდელი რაგბის და ნაკრების სპონსორი იქნება მთავარი. ეს არის ეროვნული ლიმონათი, რომელიც იწარმოება საკმაოდ დიდი ხანი საქართველოში და გვინდა რომ ამითაც კიდევ ერთხელ იამაყოს ქართველმა მომხმარებელმა რაგბის გულშემატკივარმა და რაგბის გულშემატკივრებსაც ეძლევათ იმის საშუალება, რომ თავისი წვლილით შეიტანოს, იმიტომ რომ მათი გადახდილი და ნაყიდი ეს ზანდუკელის ლიმონათი მიდის რაგბის განვითარებაში. ხევანდელი ღონისძიება კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია ქართული გულშემატკივრისთვის, მორაგბეებისთვის, საერთოდ რაგბის სამყაროსთვის საქართველოში. კიდევ ერთი პროდუქტი შემოემატა ჩვენ დიდ ოჯახს და გვაქვს იმის დიდი იმედი და მოლოდინი, რომ ეს არ არის ბოლო და კიდევ ეს რიცხვი კიდევ უფრო გაიზრდება. ჩვენ დღეს ახალ პროდუქტთან გავაფორმეთ ხელშეკრულება, ეს გახლავთ ლიმონათის ზანდუკელი.
მას შემდეგ რაც ეროვნულმა ბანკმა სავალუტო აუქციონზე 10 მილიონი დოლარი მორიგად შეისყიდა, ლარი დოლარის წყვილში ეროვნული ვალუტა მცირედით გამყარდა, თუმცა ფასი დოლართან მიმართებაში კვლავ 2 ლარი და 44 თეთრია. გამყარების გზაზეა ევროც 2 ლარი და 85 თეთრად შეიძენთ მას, ლირა 51 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 23 თეთრი. დღევანდელი ვაჭრობის შედეგად მიღებული კურსები ხვალიდან, ანუ 12 ივლისიდან შევა რეალურად ზავაში. სხვა შორის ლარის შემოსავლიანობის მრუდი პოზიტიურ ტრენდს აჩვენებს. რისკ პრემიუმის გაზრდას იგი არ მოასწავებს და მთავრობის 10 წლიან ფასიან ქაღალდებზე სარგებელი 10%-მდეა, 9.87 მიასედი, შემცირებული მოკლევადიან ფასიან ქაღალდებზე შეინიშნება განაკვეთის ზრდა და 6-თვიან მონაკვეთში კი საუბარია ანა 7.2%-ზე. Pirveli, ზოგადად ვალუტასთან დაკავშირებით, როცა კურსზე საუბარი მიდის, ჩვენში დოლარის კურსს გითხულობთ ხოლმე და მე მსოფლიოში უმსხვილესი ეკონომიკური გარიგებებიც დოლარით დაითვლება. თუმცა ბანკ JP Morgan Chase-ის ანალიტიკოსებმა შეგვახსენეს ის ვალუტებიც, რომელთა შეძენაც გლობალური რეცესიის ან შეერთებული შტატების ეკონომიკის კლების შემთხვევაში სასურველია. ეს ვალუტებია შვეიცარიული ფრანკი, ამერიკული და სინგაპურული დოლარი და რა თქმა უნდა იაპონური იენი. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ კრიზისების დროს არ ღირს განვითარებადი ქვეყნების ვალუტების დატოვება, რადგან ისინი ნებისმიერ რყევას გაუფასურების ტალღით პასუხობენ და ამით მათი მფლობელები ზარალდებიან. რისკების ჰეჯირებისათვის კი საუკეთესო თავშესაფრად იაპონური იენი რჩება, რომელიც იაფიც არის და მასზე დაბალი საპროცენტო განაკვეთი განსაკუთრებით ეგრეთ წოდებული carry ტრეიდერებს იზიდავს. ნაკლები მოთხოვნაა სინგაპურის დოლარზე, მაგრამ მისი ამერიკელი სახნია კრიზისულ სიტუაციებში ყოველთვის მოთხოვნადია. ეს არის მსოფლიო ვალუტა, რომლის პრობლემურ სიტუაციებში ყიდვაც ბანკები და მსხვილი საინვესტიციო კომპანიებისათვის ძირითადად უფრო პრიორიტეტული ხდება ხოლმე. აი რაც შეეხება განვითარებადი ქვეყნების ვალუტებს, ისევ JP Morgan Chase-ის ანალიტიკოსებს თუ დაუჯერებთ, მათ დაანგარიშებული აქვთ, რომ რეცესიის დაწყებიდან 2 წლის განმავლობაში საშუალოდ ფასი 17%-ით ეკარგებათ ხოლმე. ხო. თუ ერთამეში დამეთანხმებთ, ხო, რომ უცვლელ ვალუტად, ერთგვარ უცვლელ ვალუტად რჩება ოქრო. USA Gold-ის 2017 წლის მონაცემებით მსოფლიოში 3100 ტონა ოქრო მოიპოვეს, ყველაზე მეტი ოქრო ჩინეთმა მოიპოვა 440 ტონა, შემდეგ მოდის ავსტრალია 300, თუმცა ავსტრალიას მსოფლიოში ყველაზე დიდი მარაგი აქვს მეგობრებო ოქროსი და აი აგერ არის ჩამონათვალი. მესამეზეა რუსეთი 235 ტონით 255 ტონის მოპოვებით, მარაგებით რუსეთი მსოფლიოში მეორე ადგილზეა 5500 ტონით, 2006 წლამდე ოქროს მოპოვებით პირველ ადგილზე სამხრეთ აფრიკა იყო. თუმცა მომდევნო წლებში სამხრეთ აფრიკამ ოქროს წარმოება შეამცირა და გასულ წელს 145 ტონა აწარმოა და 2006 წლის შემდეგ ჩინეთმა ოქროს მოპოვება 80%-ით გაზარდა, ხოლო რუსეთმა 60%. ოქროს იმპორტ-ექსპორტში პირველ ადგილზე შვეიცარია, რომელმაც 2017 წელს 70 მილიარდი დოლარის ოქროს იმპორტი განახორციელა და იმავე დროს ექსპორტზე გაიტანა 68 მილიარდი დოლარისა. ჯამში 2017 წელს 311 მილიარდი დოლარის ოქროს ექსპორტი განხორციელა და ესე ოქროთ ჩაიაროს თქვენმა დღემ და შემოსავლებმა დღეს და ყოველდღიურად. მოდი იქნება ამინდით მათ შეგვიწყოს ამასობაში ხელით და ძალიან არ ამოვიხუტოთ. აბა მოусმინოთ ანას. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მე შეგვიძლიათ ვერანაირად გრილამინს მithumetes თბილისში გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს რომ საქართველოში ამიტი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ და აღმოსავლეთ საქართველოს ჩრდილო-მთიან რაიონებში ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი იქროლებს სვალებადი მიმართულების ქარით. სოხუმში იქნება 30 გრადუსი, ბათუმში მაქსიმალური
ტემპერატურა 29 გრადუსია, ისევე როგორც ხობულეთში. ფოთში 30 გრადუსი იქნება, ქუთაისში მცირე წვიმას ეწეოლებიან, მაგრამ 33 გრადუსს, ზუგდიდში ასევე ხანმოკლე წვიმა იქნება და 32 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ოზურგეთში 34, ონში წვიმის მიუხედავად 35 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, გორში კი 39. ცხინვალში მართალია საღამოსკენ შესაძლოა იყოს მცირე წვიმა, მაგრამ მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი 38 გრადუსს მიაღწევს. მარნეულში 39 გრადუსი იქნება, რუსთავში 40. ახალციხეში 36 და ბორჯომშიც 36. ბაკურიანში 26 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, ისევე როგორც ახალქალაქში. სტეფანწმინდაში დღის მეორე ნახევრიდან წვიმას ეწეოლებიან და შედარებით გრილა კიდეც თავისთავად 27 გრადუსი იქნება. თელავში 35 გრადუსია მოსალოდნელი, აი თბილისს რაც შეეხება, თავშივე გეტყვით რომ 40 გრადუსია დღეს ნავარაუდები. მცირე მოღრუბლობასაც ველოდებით, მაგრამ არანაირი ნალექი არ იქნება და მცირედით იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. ამინდის გამოცხადებას უნდა გადმოვიბარო რა. ბარი დავასტაბილურე. მე 40 მილიონი დოლარი შეისყიდა ეროვნულმა ბანკმა, ავსებს რეზერვებს, ეჭვი მაქვს რომ უნდა 2013-ის ნიშნულზე გავიდეს, რასაც მხოლოდ მიესალმები და ყოველთვის სიხარულით შეუქებს, სხვათა შორის ეროვნული ბანკის წარმომადგენელიც იქნება დღევანდელი საქმიანი დილის სტუმარი. კიდევ ერთხელ ვნახოთ ანონსი, მე დავტკბე და არაჩვეულებრივი რეკლამით, რომელიც სულ მაკლია TV Pirveli-ზე BMG-ისთვის და შემდეგ უკვე დავიწყებთ მასპინძლობას ჩვენი ვიკერებისა. 12 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ თამარ გერმანიშვილი, ლელა ხოფერია, ბესო პოპიაშვილი, კახა აზნაურაშვილი, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი გაგი ბუაძე, ზაზა აბაშიძე, არჩილ იმნაიშვილს მასპინძლობს. დირსის კომპლექსიდან ლიკა ქარდავა და ქეთი ფაჩულია გვიერთდებიან. მანანა მანჯგალაძე ბავშვთა ჰოსპის ციცინათელას ისტორიას მოგვიყვება. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. საქართველოში კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ეროვნული მასშტაბის კონკურსი საქართველოს პასუხისმგებელი ბიზნესის კონკურსი 2018 ტარდება. კონკურსის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის ფარგლებში გერმანიის მთავრობის და ევროკავშირის მხარდაჭერით ხორციელდება, რომელიც საქართველოს ბიზნეს ასოციაციებთან და კორპორაციებთან, კომპანიებთან თანამშრომლობით დაიგეგმა. ამ თემაზე გავაგრძელებთ სტუმრებთან ერთად საუბარს თამარ გერმანიშვილს, კორპორაციული პასუხისმგებლობის ეროვნული ჯილდო 2018 პროექტის კოორდინატორი და ლელა ხოფერია, ამავე კონკურსის წამყვანი CSR მიმართულების ხელმძღვანელი არიან ჩვენთან ერთად. მივესალმებით მათ, მადლობა სტუმრობისათვის. მიხარია რომ ვართ ისევ ჩვენთან ერთად, ბედნიერი იყოს თქვენი ფეხი. ძალიან გვიხარია. თავად კონკურსით დავიწყოთ, რაში მდგომარეობს, რას მოიცავს ის და კომპანიებს რითი შეუძლიათ ამ შემთხვევაში პოზიციონირება, ან ვის შეუძლია პოზიციონირება? კი ბატონო, ეს კონკურსი, რომელზეც ძალიან დიდი ხანია ჩვენი ორგანიზაცია ამ კონკურსის ჩატარებაზე ფიქრობს და ესე იგი ვემზადებით რომ მოვა ამის დროც, მაგრამ იყო პერიოდი, როცა ვფიქრობთ რომ ჯერ კომპანიები მზად არ არიან, იყო პერიოდი, როდესაც უბრალოდ არ იყო ამის განხორციელების შესაძლებლობები და ხა ამ პროექტმა ძალიან გვიხარია რომ მოგცა შესაძლებლობა ასეთი კონკურსის ჩატარებისა და კომპანიების მხრიდანაც უკვე არის მზაობა და ეს კონკურსი დაიგეგმა როგორც ეროვნული მასშტაბის ინიციატივა, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება და გახსნილი იქნება ყველა ტიპის, ყველა ზომის კომპანიებისთვის, როგორც მსხვილი კომპანიებისთვის, ასევე მცირე კომპანიებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამის აქცენტირება, რომ მცირე კომპანიებს ისეთივე შანსი ექნებათ ამ კონკურსში მიიღონ მონაწილეობა და გაიმარჯვონ როგორც მსხვილებს, იმიტომ რომ პარალელური ნომინაციები არის მსხვილი და მცირე კომპანიებისთვის და ესენი არ შეჯიბრებიან ერთმანეთს, იმიტომ რომ რასაკვირველია რესურსები არის განსხვავებული. არის ძალიან მრავალფეროვანი ნომინაციები, რაც შესაძლებლობას მისცემს კომპანიებს. ვიცი ხა გიორგი რასაც ეძებს და როდესაც ბანკებთან დაკავშირებით ამ ხოლმე ბიუჯეტზე გვექცეობთ, დიდ კომპანიებთან დაკავშირებით განსაკუთრებით დიდ რესურსთან გვაქვს თქვათ საქმე. აი რითი განსაზღვრავთ, რა კრიტერიუმებით ან რა ნომინაციების მიხედვით შეიძლება რომ პატარა კომპანიებმა, ვისაც თავისი შესაფერისი თქვათ რესურსებით შეუძლიათ რაღაცის გაკეთება, ამ მიმართულებით იყვნენ წარმოდგენილები. საქმე იმაშია, რომ კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა თავისთავად კონცეფცია ხშირად არ არის ხოლმე ბოლომდე სწორად
დაგებული და უფრო მეტად ქველმოქმედებასთან ხდება მისი გაიგივება და რასაკვირველია ქველმოქმედებაზე როცა საუბრობ აქ თანხის ინვესტირება მოგდის პირველ რიგში აზრად მაგრამ კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა არ ნიშნავს მხოლოდ ქველმოქმედებას ბევრად მეტია ვიდრე ქველმოქმედება ეს ნიშნავს პასუხისმგებელ დამოკიდებულებას თანამშრომლების მიმართ გარემოს მიმართ მომხმარებლების მიმართ საზოგადოების მიმართ და ამ შემთხვევაში კომპანიებმა ნებისმიერი ზომის კომპანიებმა შეიძლება განახორციელონ ისეთი პროგრამები რომლებიც მათ პასუხისმგებელ დამოკიდებულებას ასახავს ამიტომ თანხების ინვესტირებული თანხების რაოდენობა არამს და არამს არ იქნება განსაზღვრელი არამედ იქნება განსაზღვრელი თუ როგორ დაიგეგმა პროექტი რამდენად გრად შედეგებზე გავიდა რამდენად სწორად მოხდა პრობლემის შერჩევა რამდენად პარტნიორული ურთიერთობები იყო გამოყენებული და ასე შემდეგ ბატონო არჩევანი მრავალფეროვანია არჩევანი არის მრავალფეროვანი იქნება 10-მდე ნომინაცია კომპანიებს გულისხმობ კომპანიების მხრიდან ამდენად არის აქტიურობა კომპანიების მხრიდან საკმაოდ დიდი ინტერესი არის ჩვენ უკვე თითქმის 1 წელია კომპანიებთან ვსაუბრობთ ამის შესახებ რომ ვაპირებთ ამ კონკურსის ჩატარებას ჩვენ გაზაფხულზე ჩავატარეთ ონლაინ გამოკითხვა კომპანიებისა აზზე ცოტა მეტი კომპანია გამოიკითხა ამ კონკურსთან მიმართებით როგორი არის მათი აზრი როგორი ნომინაციები ურჩევნიათ როგორი შეფასების პირობები ვინ უნდა იყოს ჟიურიში და ასე შემდეგ რომ გათვალისწინებული ყოფილიყო მათი აზრი და სწორედ აი ამის საფუძველზე ამას დაყრდნობით დაიგეგმა კონკურსი და გარდა ამისა ჩვენ ჩართული ყავს ძალიან ფართო სპექტრი ევროპელი ექსპერტებისა რომლებიც თავიდანვე კონკურსის დაგეგმვის კონცეფციის შემუშავების კრიტერიუმების შემუშავების პროცესში არიან ჩართულები ამიტომ ეს კონკურსი საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაშია და ჟიურიშიც ყავს 6 ევროპელი ექსპერტი ამიტომ ვფიქრობ რომ ვიდრე თამართან გადავინაცვლებთ აი მცირედი ინფორმაცია რაც ანამ დაანონსა სხვათა შორის ბოლო Forbes-ში ბენკერში მათ შორის 15 სხვადასხვა რეიტინგ შორის გავაკეთეთ ბანკების დაგეგმილი CSR ბიუჯეტები. ეს არის ოფიციალური მონაცემები, რომელიც ჩვენ ამოვიღეთ ბანკებისგან ბოლო 2 წლის განმავლობაში 2016-17 წლებში. მე სრულად ვითვალისწინებ, რაც ბრძანა ლევამ, ეს პირდაპირ შეიძლება არ ეხმიანება ამ კონკურსს, ანუ ერთია დაგეგმილი ბიუჯეტი, მეორე არის რეალურად განხორციელებული და დაგეგმილი პროექტები, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია გაცხადებული ბიუჯეტი და ნება მსხვილი კომპანიებისა, საიმისოდ რომ ისინი CSR-ის მიმართ არიან ერთგულები. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, 2017 წლის ბიუჯეტის მიხედვით პირველ ადგილზე კვლავ ქართულ ბანკია დეკლარირებული CSR ბიუჯეტით, მეორეზე TBC ბანკია 6 მილიონით. საქართველოს ბანკს 3 მილიონი აქვს დეკლარირებული 2017 წელს, Liberty Banks 2017-ში ჰქონდა 1.296.000 VTB ბანკი 951,871, ბაზის ბანკი 200,000, კრედო 19,500. კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ წყარო თავად კომერციული ბანკებია და სწორედ ამის მიხედვით შეადგინა Forbes-მა, ქართულმა Forbes-მა რეიტინგები. ეს არის ნაწილი მხოლოდ იმ რეიტინგებს შორის, რომელსაც უამრავს ნახავთ ქართულ Forbes-ში. გამოგადგებათ და უცებად გაგატაროთ ჩვენი საუბრის ბოლოს. თამარ, აი ამ განსხვავებულობაზე მინდა ლელას ნარატივი გავაგზავნოთ ერთგვარად. როგორ უნდა მოვახერხოთ რომ გამოვარჩიოთ ერთის მხრივ, ანუ თვითონ პროექტი მაინტერესებს, ანუ ეს ხო მაინც ბმაშია და დაგეგმილ ბიუჯეტთან, ახლა თანხების გარეშე ეს პროექტები რამდენად განხორციელებადია? ბუნებრივი არის თანხების გარეშე პროექტები არ არის განხორციელებადი, მაგრამ ეს არის თანხების გონივრული ხარჯვა. ეს არ არის ზედმეტი ინვესტიცია, ეს არის თანხების გონივრული ხარჯვა, რომელიც აი CSR-ის ამ ყველა მიმართულებით იძლევა შედეგს, რომელიც არის გაზომვადი და აისახება მერე ამ კომპანიების უკეთეს შემოსავლებში და იქნება თუ არა შეფასების ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი. შეფასების კრიტერიუმები ევროპელ ექსპერტებთან ერთად მუშავდება, ბუნებრივი არის ესეც იქნება ერთ-ერთი კრიტერიუმი. ამ ექსპერტებს აქვს მრავალწლიანი გამოცდილება მსგავსი კონკურსების ორგანიზების და მათი აზრი არის გათვალისწინებული. ასევე, როდესაც ლევამ ახსენა გამოკითხვა ბიზნეს კომპანიების, ერთ-ერთი კრიტერიუმი, რომელიც ამ კონკურსის სანდოობას და ლეგიტიმაციას აამაღლებდა ბიზნეს კომპანიების თვალში იყო სწორედ წარმომადგენლობითი საერთაშორისო ჟიური, რაც ჩვენ შემთხვევაში 6 უცხოელი ექსპერტი უკვე შეპირებული ყავს და კიდევ მოლაპარაკებებს. ანუ წინასწარი დასტური ჯერჯერობით 6-ისგან გვაქვს, მაგრამ
ვაგრძელებთ მოლაპარაკებებს. ასევე მხარდაჭერა გვექნება საერთაშორისო ბიზნეს პლატფორმებიდან და არა მარტო, ამიტომ თქვენ ახსენეთ, რომ იყო წინასწარი გამოკითხვა და 100-მდე კომპანია გამოკითხვა. რამდენად პრესტიჟულია კომპანიებისათვის CSR-თან დაკავშირებით აქტიურობა, ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით უკვე ღიად საუბარი და ასეთ კონკურსში მათი მხრიდან პოზიციონირება როგორ აღიქვავენ ისინი, როგორ არის დღეს CSR კომპანიების მხრიდან აღქმული? სხვადასხვანაირად, იმიტომ რომ შედარებით ახალი ხილია, ასე ვთქვათ, ეს კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა, აქედან გამომდინარე, ჩვენ 2004 წლიდან ჩვენი ორგანიზაცია, საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი მუშაობს სოციალური კორპორაციული პასუხისმგებლობის თემებზე. შემუშავებული გვაქვს სახელმძღვანელო, რომელიც არის ერთადერთი ქართული სახელმძღვანელო, რომელსაც ისწავლება კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა უმაღლეს სასწავლებლებში. და ნელ-ნელა ჩვენ მუშაობთ ამ ბიზნესებთან, რომ დავაინტერესოთ, გავაცნოთ, რაში მდგომარეობს კონცეფცია, დავანახოთ ციფრობრივად რა ბენეფიტს, ანუ რა მე გაჩვენეთ კონკრეტული რეიტინგი, რომელსაც წყალი არ გაუვა Forbes-ის ბეჭედიადებს. კითხვა თქვენთან და ლევასთანაც. რამდენად მოყვებათ ბიზნესები წლიდან წლამდე? როცა ცენტრი არის ჩვენი სტუმარი PMG-ში, ეს ჩემი კითხვა არასდროს არ იცვლება. რამდენად მაღლდება ეს კულტურა კომპანიებში? მე შევხედავ ბიუჯეტებს. თქვენ შეხედავთ პროექტებს და რაღაცა სურათი ლელა დამერწმუნე ალბათ შეიკრება. თამარ, თქვენი მოსაზრებით მივდივართ წინ თუნდაც ნელი ტემპით? აუცილებლად. ანუ ნელი ტემპია მაინც. ვიცით რა არის, ამ წუთას არის ნელი ტემპი, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს ტემპი ნელ-ნელა გაიზრდება. როდის ველოდებით კონკურსს და როდის ველოდებით რეალურად აპლიკანტების მიღების დასრულებას, ან ვადები როგორი არის? კონკურსი გამოცხადდება ივლისის ბოლოს. კონკურსს აქვს თავისი ვებგვერდი, რომელიც კონკურსის გამოცხადებისთანავე გაიხსნება, სადაც სრულად იქნება განთავსებული ინფორმაცია კონკურსის შესახებ, აპლიკაციო ფორმები და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ ჩავატარებთ კონსულტაციებს კომპანიებისთვის, როგორც ჯგუფურს, ასევე ინდივიდუალურს, რომ დავეხმაროთ, რადგან ეს პირველად ხდება. დავეხმაროთ მათ სწორი ნომინაციების შერჩევაში, დაუშვათ ინსტრუქციები მივცეთ და შემოდგომაზე დასრულდება აპლიკაციების მიღება, ოქტომბერ-ნოემბერი დაეთმობა შეფასებას და დეკემბერში გველის ძალიან გრანდიოზული გალა დაჯილდოების ცერემონია, რომელზეც რასაკვირველია, იმედი გვაქვს თქვენს გიხილავთ. ჩვენც გიხილავთ და მანამდე იმედია თქვენ კიდევ ბევრჯერ გიხილავთ ჩვენთან. ჩვენს იმედი გვაქვს, დიდი მადლობა. წარმატებები, დიდი მადლობა თამარ გერმანაშვილს, იგი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ეროვნული ჯილდო 2018-ის პროექტის კოორდინატორია და ჩვენთან ერთად იყო თქვენთვის კარგად ნაცნობი ლელა ხოფერია, იგი CSR მიმართულების ხელმძღვანელი არის ამავე ცენტრში. ახლა შემდეგი თემის დროა. ნილონგურაშვილის ნამუშევარი უნდა გავაცნოთ მაყურებელს. საინიციატივო ჯგუფი მზიურის პარკში საბაგირო გზისათვის განკუთვნილი შენობის რეაბილიტაციას და ამ შენობაში მედიათეკის და საგამოფენო სივრცის მოწყობას გეგმავს. წლების განმავლობაში აუთვისებელი ნაგებობა ახალი სიცოცხლის მოლოდინშია. მზიურის პარკს ნილონგურაშვილი ესტუმრა, როგორც უკვე გითხარით და ნახოთ რა ხდება იქ. Hey Jude, don't make it bad. ყველაფერი ასე, ერთ შენობაზე ყურებით, ბითლების მოსმენით, ფიქრით და მონდომებით დაიწყო. ანა გოგუაძე მივიწყებული ნაგებობის განსაკუთრებული არქიტექტურა წლების წინ აღმოაჩინა და მისთვის ახალი სიცოცხლის მისაცემად იდეებიც დაისახა. 90-იანი წლების შემდეგ ეს ნაგებობა არის აბსოლუტურად უფუნქციო. იმ დროსაც კი, როდესაც 13 ივნისამდე აქ მეტნაკლებად იყო მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, ეს ობიექტი მაინც არ იყო რემონტაჟი არ გაკეთდა ამ ყველაფრის და ესე იდგა, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ. მაშინ როცა ახალი მზიურის პროექტი ჩაიფიქრა, სჯეროდა, რომ რაღაც მნიშვნელოვანს უყრიდა საფუძველს. და ახლაც ასეა, წლების წინ ამ შენობას თბილისის ერთი უბანი მეორესთან საბაგირო გზით უნდა დაეკავშირებინა. ფუნქცია აღდგენას ექვემდებარება, მაგრამ ამჯერად ხელოვნება და ადამიანები უნდა დაუკავშირდნენ ერთმანეთს. იდეა როგორც ასეთი არსებობს 7 წელია უკვე. მე პირადად ამ იდეის შესახებ დაახლოებით 4 წელია ვიცი. მანამ სანამ დავიწყებთ ახალი მზიურის პროექტზე მუშაობას, რომელიც გულისხმობდა და მისი მთავარი მიზანი იყო ის, რომ მზიური ფუნქცია დაგვეტვირთვა. მნიშვნელოვანი ნაწილი დღესაც არის უფუნქციო და მიტოვებული. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ პროექტის განხორციელების შემთხვევაში უკვე მთლიანად მოვიცავთ პარკის სულ ტერიტორიას და ამ ნაწილს გამოაცოცხლეს მნიშვნელოვნად. ახალი მზიურის ავტორებს პარკის აქტიური ცხოვრება ყოველდღიურად აჯერებს, რომ მონდომებულ გუნდს, რომელსაც ბევრი გულშემატკივარი და მეგობარი ჰყავს, შეუძლია განახორციელოს ქალაქისთვის მნიშვნელოვანი და სასარგებლო პროექტი.
მათი მიზანი კვლავ უცვლელია პროცესში მრავალი ადამიანის ჩართვა და მუდმივი განვითარება. ამიტომაც ავტორებს მიაჩნიათ, რომ პროექტის განხორციელების შემთხვევაში სივრცე დამატებით ფუნქციურ დატვირთვას მიანიჭებს ზიურის პარკს. ეს შენობა იყოფა ორ ნაწილად, ქვედა ნაწილი და ზედა ნაწილი. მისადგომი აქ ფიქრობ თუ აქედან ისე დავიწყოთ. გრძელი პანდუსი იქნება, რომელიც ძალიან წრეს დაარტყავს შენობას და აქედან შემოსასვლელი იქნება, აქედან არის ცენტრალური შემოსასვლელი და ამის ზუსტად ქვემოდან არის უკვე ამ ქვედა სივრცეის შესასვლელი რა. რომელიც უკვე რაღაც მინიმალისტური გალერიასავით გვინდა გავაკეთოთ. პატარა სივრცე არის, მაგრამ სამაგად მაღალია, რამდენად მაღალი ეს არის, იმდენად თუ არის ის 7 მეტრი არის სიმაღლეში. და შესაძლებლობას იძლევა, რომ უფრო რაღაც სივრცობრივი ნამუშევრები გამოიფინოს, უფრო დიდი რაღაცეები, ვიდრე თქვათ არ იყოს აქცენტი რაღაც მაინდა-მაინც კედელზე ან რაღაცაზე რა ესეც რა. და მედიათეკასაც შეეხება, გვინდა რომ უშუალოდ ხელოვნებაზე და კულტუროლოგიაზე იყოს გაკეთებული აქცენტი და არა ზოგადად რაღაც ფართო პროფილი ან ვიწრო პროფილი გვინდა იყოს. პროექტი მზად არის, მონდომებული გუნდიც ადგილზეა და მთავარია იდეა საბოლოო სახემდე მივიდეს. ახალი მზიური ელოდება მოქალაქეებს, კერძო სექტორს და მთავრობის შემართებას და დახმარებას ელის. ქალაქის ერთ-ერთი მთავარი რეკრეაციული ზონა განვითარებას საჭიროებს. ამის საუკეთესო მაგალითი კი მზიურის იდეის ავტორი ნოდარ დუმბაძეა, რომელსაც წელს 90 წელი შეუსრულდებოდა. პრემიერი დაბალი სტანდარტების მანქანების იმპორტის აკრძალვას აანონსებს. ჭუბერში მოსახლეობისათვის მიყენებული ზარალი 5 მილიონი ლარია. სათამაშო ბიზნესის საბიუჯეტო შენატანი დაახლოებით 9 მილიარდია. 10 მინისტრი და 1 სახელმწიფო მინისტრი პრემიერ-მინისტრი სულ რამდენიმე წუთში უკვე განახლებული მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას დაანონსებს და გაგვაცნობს, მოგვიანებით უკვე პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს მამუკა ბახტაძის მიერ წარდგენილი მთავრობის შემადგენლობა. ჩვენ მთავრობის ხელმძღვანელის ბრიფინგს შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში, იქამდე ბიზნეს სიახლეების საქმიანი დილის მაყურებლისათვის. პრემიერ-მინისტრმა დაბალი სტანდარტების მანქანების იმპორტის აკრძალვა გუშინ დაანონსა. მთავრობის ხტომის დაწყებამდე მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ ეკოლოგიური პრობლემების გათვალისწინებით გამკაცრდება მოთხოვნები ტექნიკურ დათვალიერებაზეც. და ვიდრე ამ განცხადებას დაუბრუნდებით, ვთავთ პირდაპირ ეთერში სახელმწიფო კანცელარია, სადაც პრემიერი განცხადებას აკეთებს. გუშინ დაგპირდით, დღეს წარმოგიდგენთ საფრთხო გუნდის სახელწევრებს, მინდა შეგახსენოთ, რომ მცირე მთავრობის კონცეფციის მიხედვით ჩვენ ახალ სტრუქტურაში ეყოლება 10 მინისტრი და 1 სახელმწიფო მინისტრის აპარატი. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის პოსტს დაიკავებს ბატონი მიხეილ ბატიაშვილი. იგი ძალიან ცნობილი ფიგურაა ჩვენს პროფესიულ წრეებში. მისი მუშაობის გამოცდილება უკავშირდება ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის დაარსებას. წლების განმავლობაში იგი გახლავთ ჰარვარდის ბიზნეს სკოლის სტრატეგიისა და კონკურენტუნარიანობის ინსტიტუტის წევრი და აქვს მრავალწლიანი წარმატებული თანამშრომლობის გამოცდილება საზღვარგარეთის სამეცნიერო ცენტრებთან. ჩვენი მთავარი ამოცანა განათლების სისტემაში და იმ რეფორმაში, რასაც ჩვენ გეგმავთ, არის 5 დონიანი რეფორმის განხორციელება, რომელიც გულისხმობს სკოლამდელი განათლების, სკოლის განათლების, პროფესიული განათლების, უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების ინტეგრაციას, ინოვაციური განათლების სისტემების დანერგვას და რაც თავარია, განათლებასა და ეკონომიკას შორის მჭიდრო კავშირის უზრუნველყოფას. დარწმუნებული ვარ, მიხეილ ბატიაშვილი ჩვენი მხარდაჭერით შეძლებს ამ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელებას განათლების მიმართულებით. ფინანსთა მინისტრის პოსტს დაიკავებს ივანე მაჭავარიანი. ვანო მაჭავარიანი წლების განმავლობაში მუშაობდა ტელესიონერას ჯგუფში შემავალ კომპანია ჯეოსელში. ის გახლდათ ფინანსური და კომერციული დირექტორი წლების განმავლობაში ამ კომპანიაში. ჩვენი რეფორმების დიდი ნაწილი დაკავშირებულია ციფრულ ეკონომიკასთან, იმ რეფორმათა პაკეტი, რომელიც მე წავადგინე, მათი დაახლოებით 50% საჭიროებს თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას. ვანო მაჭავარიანის გამოცდილება ამ კუთხით არის მართლაც თვალსაჩინო. ის გახლავთ საქართველოში
ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ადამიანი ამ მიმართულებით, შესაბამისად ჩვენი მოლოდინია, რომ ის მაქსიმალურად აგვეხმარება ჩვენი ეკონომიკის ციფრულ ტრანსფორმაციაში. მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი პროგნოზის მიხედვით დაახლოებით 1-დან 1.5%-მდე ზრდა უნდა უზრუნველყოს სწორედ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვამ, შესაბამისად ეს გახლავთ საერთოდ მნიშვნელოვანი მიმართულება. ეკონომიკის და გრადი განვითარების მინისტრის პოსტს დაიკავებს ბატონი გიორგი ქობულია. გოგა გახლავთ ჩვენი ემიგრაციის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი. ის ფაქტიურად 2 წლეულია მუშაობს გლობალურ საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია McKinsey-ში და ის გახლავთ სენიორ პარტნერი ამ ორგანიზაციის. მინდა ყველა შევახსენო, რომ McKinsey-ის სახელთან ასოცირდება მე-20 და 21 საუკუნის ტექნოლოგიური გარღვევების, მათ შორის მართლობითი სისტემის დახვეწის ძალიან დიდი ნაწილი. მას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ბევრ სექტორში, როგორიც არის ენერგეტიკა, როგორიც არის ეკონომიკის სხვადასხვა სექტორის ინტეგრაცია გლობალურ ეკონომიკაში, კონკურენტუნარიანობის ამაღლება, შრომის ბაზარი და ბევრი სხვა. დარწმუნებული ვარ, ის მნიშვნელოვან წვლს შეიტანს იმ რეფორმების ეფექტურად განხორციელებაში, რომელიც ჩვენ დავაანონსეთ და რომელიც შეტანილია ჩვენ სამთავრობო პროგრამაში. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტზე რჩება ბატონი დავით ზალკალიანი, სამწუხაროდ ის დღეს ვერ ესწრება დღევანდელ ბრიფინგს. იცით, რომ ბრიუსელში მიმდინარეობს ისტორიული მნიშვნელობის სამიტი, სადაც ჩვენი დიპლომატები ძალიან აქტიურად მუშაობენ და მინდა დათვსაც წარმატება უსურვო მის პროფესიულ საქმიანობაში. დაბოლოს მინდა წარმოგიდგინოთ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ახალი ხელმძღვანელი კახიშვილი. კახა შეიძლება გადაუჭებათ ითქვას, რომ ჩვენი მინისტრთა კაბინეტის ყველაზე წარმატებული მინისტრი გახდათ, ადამიანი, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური რეფორმები გაატარა ერთ-ერთ ყველაზე რთულ მიმართულებაში, მაგრამ წარმატება და წარმატებული რეფორმები ერთ სექტორში არ არის საკმარისი. ჩვენ გსურს რეფორმების გატარება ყველა მიმართულებით, წარმატებული რეფორმების, ფუნდამენტური რეფორმების. აქედან გამომდინარე, მთავრობის ადმინისტრაციას ენიჭება ძალიან მნიშვნელოვანი როლი რეფორმების კოორდინაციის საქმეში და შესაბამისად კახა დაიკავებს სწორედ მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის ადგილს და ის ჩემთან ერთად ამ პოზიციიდან შეძლებს, რომ კოორდინაცია გაუწიოს ყველა იმ რეფორმის დროულ დანერგვას, რომელიც არის ჩვენი მხრიდან დაანონსებული. მინდა ყველას კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ ჩვენს მიერ წარმოდგენილი პროგრამის მიხედვით ყველა რეფორმა დაინერგება 2018-2019 წლებში. რა თქმა უნდა, განათლების რეფორმა არის განსაკუთრებული შემთხვევა, ის არის გრძელვადიანი, მაგრამ ყველა სხვა რეფორმა, რომელიც არის ჩვენს მიერ ინიციირებული და რომელსაც ამავე დროს ახალ რეფორმებს გავაჟღერებთ შემოდგომაზე, თითოეული მათგანი დაინერგება 2018-2019 წლებში. შესაბამისად, ამ რეფორმების კოორდინაციას და მის დანერგვას ჭირდება სისტემური მენეჯმენტი, ჭირდება ეფექტური სამთავრობო რგოლები, ეფექტური კადრებით დაკომპლექტებული და აქედან გამომდინარე ბუნებრივია მთავრობის ადმინისტრაციას აქვს განსაკუთრებული ფუნქცია და დარწმუნებული ვარ, კახა ამ ფუნქციას ღირსეულად შეასრულებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის გუნდი, რომელიც დამსახურებულად მოიპოვებს პარლამენტის დობას, იქნება ქვეყნისა და ხალხის ინტერესების გამტარებელი და დაამკვიდრებს თანამედროვე მართვის მაღალ სტანდარტს ქვეყანაში, რომელიც იქნება ნაკლებად ბიუროკრატიული, ეფექტიანი, მოქნილი და თანამედროვე მცირე მთავრობის კონცეფციაზე მორგებული. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევიდან მადლობა გადაუხადო მინისტრთა კაბინეტის ყოფილ წევრებს გაწეული სამსახურისთვის. თითოეულმა მათგანმა გასწია ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო, ისინი არიან ჩვენი გუნდის განუყოფელი ნაწილი, ჩვენი გუნდის წევრები და დარწმუნებული ვარ,
რომ ისინი თავიანთ ახალ როლში შეძლებენ თავიანთი შესაძლებლობების მაქსიმალურ გამოყენებას. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის. არ მივდივართ არსად და ეხლა მინდა ვთხოვო მინისტრობის კანდიდატებს და მთავრობის ადმინისტრაციის ახალ ხელმძღვანელს ორი ოდესიტყვით საზოგადოებას მიმართონ. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავხადო ბატონ პრემიერს და მმართველ გუნდს ამ წარდგენისთვის. რასაკვირველია ეს დიდ პატივთან ერთად ასევე დიდი პასუხისმგებლობაა. და ორი ოდესიტყვით მინდა გითხრათ ფინანსთა სამინისტროს პრიორიტეტების შესახებ. ფინანსთა სამინისტრო წამყვან როლს შეასრულებს აი იმ რეფორმების განხორციელებაში, რაც თქვენ ახლა მოისმინეთ. ეს არის პირველ რიგში მცირე მთავრობის კონცეფციის დანერგვა და ეკონომიკის ინკლუზიურობა. პირველი, რასაკვირველია, ხარჯების შემცირებასთან ერთად პროცესების ოპტიმიზაციას და ბიუროკრატიის შემცირებას ნიშნავს და ეს დღევანდელ დღეს პრაქტიკულად შეუძლებელია გაციფრულების გარეშე. პროცესების გაციფრულების დიჯიტალიზაციის გარეშე. ჩვენ მიგვაჩნია რომ ფინანსთა სამინისტრო ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშე იქნება ამ პროცესში. რაც შეეხება ეკონომიკის ინკლუზიურობას, აქაც როგორც მოგეხსენებათ, ეს პრიორიტეტი ეხლახანაა გაცხადდა მთავრობის მიერ და ბატონი პრემიერის მიერ და ეს თავის თავში მოიცავს იმ ყველა სიკეთის, რომელიც დღეს ჩვენ გაგვეჩნია, უფრო ესე ვთქვათ, სამართლიან განაწილებას და პრაქტიკულად თითოეულ მოსახლემდე მიტანას. ესეც რასაკვირველია აისახება ფინანსთა სამინისტროს პრიორიტეტებში და თქვენ მალე გექნებათ შესაძლებლობა იხილოთ ის ინიციატივები, რომლებიც ამ მიმართულებით იქნება. როგორც ბატონმა პრემიერმა თქვა, ეს ყველაფერი დაიწყება მალე, დაწყებულია და პრინციპში 2019 წლის ბოლომდე ძირითადად უკვე უნდა იყოს ესე ვთქვათ ჩაშვებული ეს პროცესები და ზოგიერთი დამთავრებულიც კი. მადლობა ყურადღებისთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ეკონომიკური განვითარების თვითონ ფილოსოფია ეფუძნება არა მარტო ეკონომიკურ ზრდას, არამედ ეკონომიკის შემოსავლების თანაბარ განაწილებას მოსახლეობაში. ჩვენ ვთვლით, რომ ესეთი მიდგომა არის ერთადერთი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობა ავამაღლოთ. ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი ყურადღება ეკონომიკაში დაეთმობა სოფლის და რაიონის განვითარებას. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს რაიონებში და სოფლებში სიღარიბის დონე გაცილებით უფრო მაღალია. ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვეგმავთ სერიოზული ინვესტიციების მოზიდვას აგრარულ და მომიჯნავე სექტორებში, აგრეთვე გეგმავთ სერიოზულ ღონისძიებებს დაკავშირებულ საშუალო და მცირე ბიზნესის მხარდაჭერისთვის. ამასთან ერთად დიდი ყურადღება დაეთმობა კერძოდ ინდუსტრიალიზაციას და ტექნოლოგიებზე დამყარებული ეკონომიკის განვითარებას. აქაც ჩვენ გეგმავთ ინვესტორების მოზიდვას საქართველოში. რა თქმა უნდა, ორივე პროგრამა დაკავშირებული რაიონების განვითარებასთან, მაღალ ტექნოლოგიებთან და ინდუსტრიალიზაციასთან მოითხოვს ჩვენგან სერიოზულ ინვესტირებას განათლებაში და ხალხის ესე ვთქვათ უნარ-ჩვევების განვითარებას. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, აგრეთვე გარდა იმისა, რა უნდა გაკეთდეს, ამის გარდა ჩვენ აუცილებლად უნდა დაუთმოთ ყურადღება აღსრულების დისციპლინის გამყარებას. ისიჯავს იმას, რომ ჩვენ დავგეგმავთ ძალიან სერიოზულ ინსტრუმენტებს, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ ის, რასაც ჩვენ დავგეგმავთ, იყოს შესრულებული. მე მინდა ვთქვა, რომ მე ჩემ ბოლო 18 წლის განმავლობაში მოღვაწეობდი საერთაშორისო ერთ-ერთ მოწინავე საკონსულტაციო კომპანიაში, რომელიც უწევს მომსახურეობას მოწინავე კომპანიის მსოფლიოსი. მე თვითონ პირადად უწევდი კონსულტაციას
სოფლიოს საერთაშორისო ლიდერ კომპანიებს ურთულესი პრობლემების გადაჭრაში. ეს პრობლემები ეხებოდა მათ როგორც მართვის სისტემებს, ასევე მათ სტრატეგიას, ასევე მათ საოპერაციო და ძალიან დეტალურ საქმიანობის ეფექტურობის ამაღლებას. მე ვთვლი, რომ აი ეს გამოცდილება, რომელიც მე შევიძინეთ 18 წლის განმავლობაში, ძალიან შეიძლება გამოადგეს დღეს საქართველოს და მე მზად ვარ ეს გამოცდილება მოვიტანო ქვეყანაში. მადლობა. მოგესალმებით. დიდი მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრო ნდობისთვის. მოგიხსენებათ განათლება, მეცნიერება, კულტურა და სპორტი. ეს არის სფეროები, რომელიც ხელს უნდა უწყობდეს ადამიანური კაპიტალის ჩამოყალიბებას და განვითარებას. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იქნება ძირეული ცვლილებები, რეფორმების გატარება განათლების ხუთივე საფეხურზე, რომელმაც უნდა მოხდეს ახალი სისტემა, რომელიც დაფუძნებული იქნება ინოვაციებზე და ტექნოლოგიებზე, იმიტომ რომ ტექნოლოგიების და ინოვაციების გარეშე წარმოუდგენელია ჩვენი ეკონომიკის განვითარება, ჩვენი ახალგაზრდების წარმატება და ისეთ დიდ საერთაშორისო პროექტებში მონაწილეობა, რომელიც ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის ინტეგრაციას საერთაშორისო ეკონომიკაში. ამ ფიქრობთ, რომ როგორც განათლების მიმართულებით, იგივე ყველა ამ სფეროში გატარდება მნიშვნელოვანი რეფორმები, რომელიც დაიწყება უმოკლეს პერიოდში და ორიენტირებული იქნება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სწრაფ შედეგებზე, პირველად შედეგებზე და გრძელვადიან პერიოდში იმ ეფექტზე, რომელიც უნდა მოქცეს ის ადამიანური კაპიტალი, რომელიც ორიენტირებული იქნება სწორედ ჩვენი ქვეყნის განვითარებაზე. ამიტომ ჩვენ გვაქვს გეგმა, ჩვენ ვიცით რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ და შესაბამისად ყველა ამ სფეროში დავიწყებთ უსწრაფეს პერიოდში კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. დიდი მადლობა. ჩვენ როგორც მოგახსენეთ როგორც მოგახსენეთ პრემიერ-მინისტრმა იქვე მთავრობის ადმინისტრაციაში უწყებებში იწყება და ზოგ შემთხვევაში დაწყებულია ძირეული რეფორმები, მაგრამ ამავდროულად მოსახლეობაში ჭირდება სწრაფი ეფექტი. ამიტომაც ჩვენ მთავრობის ადმინისტრაციიდან პრემიერ-მინისტრთან ერთად, მთავრობის წევრებთან ერთად მაქსიმალურად გავაძლიერებთ კოორდინაციას იმისთვის, რომ ის სიკეთე, რომელიც დაგეგმილია და კეთდება, ძალიან მოკლე დროში მიიღოს მოსახლეობამ და იგრძნოს მოსახლეობამ. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირი ჩართვა სახელმწიფო კანცელარიიდან, სადაც პრემიერ-მინისტრმა განახლებულ მთავრობის შემადგენლობაში წარადგინა 4 ახალი პირი, თუმცა უცნობი მათგან პრაქტიკულად არც ერთი არ ყოფილა. მინისტრთა კაბინეტში გვეყოლება 3 ახალი მინისტრი და სახელმწიფო აპარატს უხელმძღვანელებს უკვე ყოფილი მინისტრი, ამ შემთხვევაში კახა კახიშვილი. გიორგის დარწმუნებულია, რომ კომენტარი ამ თემასთან დაკავშირებით ექნება BMG-მ პრაქტიკულად. ის აღნიშნავთ ნამდვილად ანა, რომ BMG-ს მიერ დასახელებული მინისტრების კანდიდატები 100% ცხადია, ზუსტია, ამაში ეჭვი წამითაც არ მეპარებოდა. ეკონომიკის მდგრადი განვითარების სამინისტროს პოსტს გიორგი ქობულია, პრემიერ-მინისტრისთვის გოგა ქობულია დაიკავებს. იგი კომპანია McKinsey-ს მართველი პარტნიორი იყო ბოლო 20 წლის განმავლობაში რუსეთის ფედერაციაში, კონკრეტულად მოსკოვის ოფისში. დანარჩენზე BMG-ს კრიპტების მსგავსად თავად მინისტრობის კანდიდატმაც ისაუბრა. კიდევ ერთი კანდიდატი, რომელიც ექსკლუზიურად BMG-მ გუშინ წინ დაასახელა, ვანო მაჭავარიანი გახლავთ, კომპანია Geocelis, რომელიც თელიასონერას ჯგუფში შემოვალი კომპანია გახდა სულ რამდენიმე თვის წინ, ვიდრე მას კომპანია სილქნეტი შეიძენდა ფინანსური, შემდგომ კომერციული დირექტორი. ვანო მაჭავარიანის ბოლო და პრინციპში ერთადერთი მოცულობითი ინტერვიუ შეგიძლიათ ბოლო სინაფორში იხილოთ, ვინც არ ადევნებთ Forbes თვალყურს, შეგიძლიათ გაეცნოთ და გაიგებთ უფრო მეც საქართველოს დიდი ალბათობით მომავალი ფინანსთა მინისტრის შესახებ. მიხეილ ბატიაშვილი, BTU ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი იქნება საქართველოს განათლების მინისტრი და კახი კახიშვილი იქნება საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომელიც მან ჩაანაცვლა შალვა თადუმაძე, რომელიც ასევე დიდი ალბათობით გახდება საქართველოს მთავარი პროკურორი.
მამუკა ბახტაძე საქართველოს პრემიერ-მინისტრის ყურადღების ღირსი გახდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელზეც დავით ზანკალიანზე მან დაადასტურა, რომ იგი გააგრძელებს ამ პოსტზე მუშაობას, თუმცა სხვა მინისტრებთან დაკავშირებით იქნება ეს სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის თუ რა გითხართ, ნებისმიერი სხვა 5 თუ 6 მინისტრი, რომელიც დასახელებელი იყო, ან იგივე თეა წოლუკიანი იუსტიციის მინისტრად, ამასთან დაკავშირებით კომენტარი პრემიერ-მინისტრმა ჯერჯერობით არ გააკეთა და შემოიფარგლა ეკონომიკური გუნდი, მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და საკმაოდ გამსხვილებული განათლების სამინისტრო. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ყველა ის მინისტრი, რომელიც ამ დრომდე მთავრობაში იყო, ინარჩუნებენ პოსტს, გარდა იმ ადამიანებისა, ვისი ჩამნაცვლებებიც ახლა ვიხილეთ. ეს განცხადება სულ რამდენიმე წუთის წინ გაკეთდა, რომელიც ახლა გიორგიმ შეაჯამა და საბოლოოდ გადაწყვეტილება გუშინ იყო პრინციპში ქართული ოცნების ოფისში გაზიარებული გუნდის წევრებისათვის პრემიერ-მინისტრის მხრიდან, მაგრამ იქამდე გუშინ გაიმართა სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის ხდომა, სადაც როგორც უკვე აღნიშნეთ, პრემიერ-მინისტრმა გააკეთა წინასწარ განცხადებები და მან თქვა, რომ აუცილებლად იქნება გარემოზე ზრუნვა პრიორიტეტული საკითხი მთავრობისათვის და მათ შორის ერთ-ერთი ამის გამოხატულება იქნება დაბალი სტანდარტების მანქანების იმპორტის აკრძალვა. მოусმინოთ მამუკა ბახტაძეს. აკრძალება საქართველოში დაბალი სტანდარტების მანქანების იმპორტი და გამკაცდება მოთხოვნები ტექნიკურ დათვალიერებაზე. ამასთან ერთად შევა მასშტაბური ცვლილებები სამშენებლო სამუშაოების წარმოებისა და საქალაქო ტრანსპორტის სტანდარტის გაუმჯობესების კუთხით. ეტაპობრივად სრულად მოხდება ეგრეთ წოდებული ყვითელი ავტობუსების შენაცვლება. გუშინვე პრემიერმა თქვა, რომ ჭუბაში სტიქიის შედეგად დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენა უმოკლეს დროში მოხდება. მესტიის მერის კაპიტან ჟორჟოლიანის ინფორმაციით კი ჭუბაში სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის ჩამური ოდენობა დღის ბოლომდე იქნება დათვლილი და მან ასევე აღნიშნა, რომ მოსახლეობისთვის მიყენებული ზარალის ოდენობა 5 მილიონამდეა. ეკომიგრანტების საცხოვრებელი სახლებით უზრუნველყოფას წელს 3,5 მილიონი ლარი მოხმარდება. ეკომიგრანტთა საკითხების დეპარტამენტის უფროსმა განაცხადა, რომ წლის ბოლომდე სახლით 120 ადამიანი დაკმაყოფილდება. საცხოვრებლი დაკმაყოფილების წესში კი ცვლილებებია შესული, კერძოდ განისაზღვრა ეკომიგრანტის ცნება და შეიცვალა ქულების დაანგარიშების მეთოდი. სათამაშო ბიზნესის საბიუჯეტო შენატანი კი დაახლოებით 9 მილიარდი. ამის შესახებ უკვე სათამაშო ბიზნესის ასოციაციის ხელმძღვანელმა განაცხადა. ის ამბობს, რომ ვრცელდება ინფორმაცია, თითქოს სექტორის შემოსავალი 6 მილიარდია წელიწადში, რაც სიმართლეს არ შეესაბამება. საქართველოს შეერთებულ შტატებს 25%-იანი სატარიფო ბარიერების მოხსნის თხოვნით მიმართავს. ამასთან დაკავშირებით ბიზნეს ომბუდსმენმა გააკეთა განცხადება. ლექვინაძე ამბობს, რომ შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ინიციატივით ფოლადის იმპორტზე დაწესებული 25%-იანი ტარიფის საქართველოსთან მოხსნის საკითხი მთავრობამ უკვე დააყენა ამერიკულ მხარესთან. TBC ბანკის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ მიწის მორატორიუმის საკითხი მნიშვნელოვანი თემაა და მთავრობის პარლამენტის წარმომადგენლებთან განხილვა მიმდინარეობს ამ საკითხისა. ის ასევე ამბობს, რომ საკითხი სავარაუდოდ წლის ბოლოსათვის საბოლოოდ გადაწყვეტილი იქნება. ეს არის მნიშვნელოვანი თემა, რომელიც მოითხოვს გადაწყვეტას. ჩვენ ამაზე ქონდა შეხვედრები, ასე ვთქვათ, მთავრობის წარმომადგენელთა ქონდა განხილვები რამდენიმე თვის წინ, ასევე პარლამენტში კომიტეტის შემადგენლობაში ქონდა შეხვედრები. ვფიქრობ, მნიშვნელოვანი არის ამ თემის მოგვარება და გადაწყვეტა და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ წლის ბოლომდე ამ თემის მოგვარება მოხერხდება. სოფლიოს რომელ ქვეყანაში მუშაობენ ყველაზე მეტს, რა დროს ხარჯავენ სამუშაო ადგილებს და როგორია შესაბამისად მათი ანაზღაურება. ყველაზე საქმიანები OECD-ის ანალიტიკოსებმა დაითვალეს და შესაბამისად ის პრობლემები და გამოწვევებიც გამოკვეთეს, რომლებიც ამ ქვეყნებში საკმაოდ მწვავე დგას. კვლევას მარიამ ადამია გაეცნო. ყველაზე საქმიანების და შრომის მოყვარების შესახებ კი სიუჟეტი ვნახოთ. OECD-ის ანალიტიკოსებმა გამოაქვეყნეს კვლევა და ის ქვეყნები შეადარეს ერთმანეთს, რომლის მოსახლეობაც წელიწადში ყველაზე მეტს მუშაობს. შედეგად სიაში პირველ ადგილს მექსიკა იკავებს, სადაც ადამიანები ერთი წლის განმავლობაში 2257 საათს მუშაობენ. უნდა აღინიშნოს, რომ ქვეყანაში დარღვეულია გენდერული ბალანსი, რადგან ქალთა ანაზღაურება მამაკაცებზე გაცილებით დაბალია. ამის მიზეზი კი ის არის, რომ ქალებს არ აძლევენ საშუალებას განვითარების და მათ მხოლოდ დედებად და დიასახლისებად აღიქვამენ.
ყველაზე საქმიანები ცხოვრობენ კოსტა-რიკაზეც, სადაც სამუშაოზე წელიწადში დაახლოებით 2179 საათი იხარჯება. და აქაც იკვეთება მამაკაცებისა და ქალების წლიურ ანაზღაურებას შორის სხვაობა, რომელიც საშუალოდ 39%-ში ადგენს. წელიწადში 2024 საათს ატარებს მუშაობაში სამხრეთ კორეის მოსახლეობა. ანგარიშის ავტორები აღნიშნავენ, რომ ქვეყანაში უმუშევართა ფინანსური მხარდაჭერა სახელმწიფო პოლიტიკის უმნიშვნელოვანესი ნაწილი უნდა გახდეს და ასევე პრობლემაა უმუშევართა რაოდენობის ზრდაც ქვეყანაში. შრომის მოყვარეებს შორის მეოთხე პოზიციას კი ბერძნები იკავებენ, რომლებიც წელიწადში 2018 საათს მუშაობენ, თუმცა მიუხედავად ამისა ქვეყანაში მაინც მაღალია უმუშევრობის მაჩვენებელი, რადგან მიმდინარე ეკონომიკური ცვლილებების პროცესებში მოსახლეობა ყოველდღიურად კარგავს სამსახურს, რაც ცალსახად ამცირებს მათი შემოსავლის რაოდენობასაც. ხუთეულში მოხვდა რუსეთიც, სადაც წელიწადში საშუალოდ 1980 საათს მუშაობენ. ეს მაჩვენებელი კი წინა წლებთან შედარებით 6 საათით არის მომატებული და ამ მონაცემებით აღემატება ისეთი ქვეყნის მოსახლეობებს, როგორებიც არის მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია და იაპონია. რუსეთს კი რეიტინგში ჩილებას დევს. აქ მოსახლეობა წელიწადში სამუშაო ადგილზე 1954 საათს ატარებს, თუმცა ექსპერტები აღნიშნავენ, რომ ქვეყანაში ხალხს არ აქვს საშუალება მაღალხარისხიანი განათლების მიღების და შესაბამისად იკვეთება კვალიფიციური კადრების ნაკლებობა. ყველაზე შრომის მოყვარე ხალხის რეიტინგში მე-7 და მე-8 ადგილს პოლონეთი და ისრაელი ინაწილებენ, სადაც სამსახურში 1895 საათსა და 1885 საათს ატარებენ წელიწადში. როგორც კვლევაში აღნიშნული, ამ ქვეყნებში მოსახლეობის პროდუქტიულობის ზრდა მკვეთრად აღემატება მათ ანაზღაურებას, ეს კი დღემდე ორივე რეგიონის მთავარ გამოწვევად სახელდება. და ბოლოს მე-9 და მე-10 ადგილი ლატვიასა და პორტუგალიას დაეთმო შესაბამისი 1875 და 1863 საათით წელიწადში. ამ ქვეყნებშიც მიუხედავად შრომის მოყვარეობისა ანაზღაურების რაოდენობა მაინც საკმაოდ დაბალია. BMG ჩვეულ საქმიან რეჟიმშია, საქმიანებით პალიატიური მზრუნველობა საქართველოში ყოველწლიურად 800-ზე მეტ ბავშვს სჭირდება. ამ თემაზე 2013 წელს ჩატარებული კვლევის და შედეგების შემდეგ მალევე გადაწყდა, რომ ბავშვთა ჰოსპისის აშენება აუცილებელი გახდათ. მიზანი უпростоროდ მალევე ასრულდა და სახლი უკურნებელი სენით დაავადებული ბავშვებისთვის, სადაც 24 საათიანი მომსახურებაა, ერთდროულად 10 ბავშვისთვის დღის ცენტრი, სადაც ბავშვებს და მშობლებს დილიდან საღამომდე ემსახურებიან და ასევე შინ ზრუნვის სამსახური, რომელიც ბენეფიციარებს სახლში ემსახურება. რთული თემაა, მძიმეც, საჭიროც. მაგრამ ეს ის ადგილია, სადაც მანა მანჯგალაძის დღევანდელი გმირის და იქ მომუშავე თითოეული ადამიანის დამსახურებით ციცინათელების სახლი განსაკუთრებით ანათებს და ციმციმაა. მან დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ეს არ არის თემა, რომელზეც რაღაცა ისეთი მიწოლით ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ მას რაღაცა სიმძიმე და სევდა გაზდებს. რაც თავისთავად ბუნებრივია. თუმცა ამას მიკომპენსირებს მთავარი გმირის პერსონა, მთელი მისი პორტფოლიო, რაც მოყვება მთელი ცხოვრების განმავლობაში და განსაკუთრებით ეს ბოლო აკორდი. რა დაგვთა, მოდი ჯერ ამით დავიწყოთ, ანუ იმიტომ რომ ამ სახის შესახებ ბენდაშენ ვიცით და ვიცოდით მანამდე. ნინოს შესახებ ხო ვიცით და ვიცით, მაგრამ აი შენ თქვი რომ ძიმე და რთულია იქ ვითარება, ხო? ხოთაშორისაც მიდიხარ, ფიქრობ ამაზე, რომ გაგიჭირდება. ფიქრობ იმაზე, რომ ადამიანები, რომლებიც იქ მუშაობენ და ყოველდღიურად ხედავენ ბავშვის ტკივილს, მათთვის როგორაა იქ, როგორ მუშაობენ ისინი, როგორ უძლებენ ამას. მაგრამ მიდიხარ და ხდება სრულიად სხვა სურათი, სრულიად სხვა დამოკიდებულება
დამოკიდებულება და მდგომარეობა, რომელიც იქ არის. ადამიანები თვლიან, რომ უნდა იცხოვრო იმ დღეებით, რაც გაგდარჩენილი, ოღონდ სრულფასოვნად. ეს არ უნდა იყოს ტირილით, ეს არ უნდა იყოს გლოვით, ეს არ უნდა იყოს ტკივით, უნდა შეამსუბუქო და იყოს სრულფასოვანი. აი ამას ვცდილობენ, ამიტომ არის იქ არა კლინიკის, არამედ სახლის დამოკიდებულება. აიღეს თუ არა რაიმე ანალოგი, თუ საიდანაა ეს უნარები, ცოდნა. ეს არის ძალიან დიდი გამოცდილება და დიდი ხნის მუშაობა, რომელიც ნინომ მიიღო. პრაქტიკულად 2012 წლიდან 2015 წლამდე სანამ მშენებლობა დაიწყებოდა, ის დადიოდა თითქმის ყველა მსოფლიოში არსებულ ესეთ ჰოსპისში და სწავლობდა ყველაფერს. ამბობს კიდეც რა რვეულები აქვს სავსე, სად როგორი სკამი იყო, სად როგორი აბაზანა იყო, სად როგორი დამოკიდებულება იყო, როგორ ეუბნებოდნენ მშობელს, იმიტომ რომ ყველა ქვეყანაში სხვადასხვანაირი მიდგომაა, როგორ უნდა უთხრა ცუდი ამბავი მშობელს და ბავშვს, როგორ უნდა გააგებინო. მაგალითად, აი გერმანიაში ჯერ ეკითხებიან რა არის სიკვდილი. განათლება მიიღო? შეიძლება რომ განათლება მიიღებულიყო. მე უკვე ტრენინგებსაც ესწრებოდა და სულ ყველაფერი, მაგრამ მუდმივად დადიოდა და ეცნობოდა და სწავლობდა ამ ყველაფერს. აი ამის მიხედვით არის მე უკვე ჩვენი ჰოსპისი აწყობილი. არის თუ არა ჰოსპისი, უკვე თვითონ ჰოსპისი რაიმეს ანალოგი კონკრეტულად მანანა თუ ეს რაღაცა მაინც ქართულ დეტალებს და მომენტებს თითქმის ყველა კარგი ანალოგია გაღებული, რაც კი შეიძლებოდა რომ ყოფილიყო და მოეტანა. თუმცა იქ არის ქართული დამოკიდებულებაც თავისთავად, მაგალითად ის როგორ უნდა მართო ტკივილი, როგორ უნდა უთხრა მშობელს და ბავშვს, რომ მას ჭირს რაღაც ძიმე, ხო? ესეც სხვანაირად თითქმება თორე ყველა ქვეყანაშიც. მაგრამ ყველაზე საინტერესო და რაც ნინოზე ძალიან მნიშვნელოვანი და ისეთი დატოვა მასში არის ის, რომ მის ირგვლივ აღმოჩნდა უამრავი ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერში ჩაერთო. ვინ არიან ეს ადამიანები? ჩვენ სხვადასხვა სიუჟეტი დავიწყეთ და დავამთავრეთ ტიტრებით. იმიტომ რომ გვინდოდა რომ რაც შეიძლება ბევრი ადამიანი მომხდარიყო აქ და ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც დამთავრდა ის გადაცემა, რომელიც ეძღვნებოდა ჰოსპისს, იყო ზუსტად ეს ტიტრები. იმიტომ რომ არ მთავრდებოდა ამ ადამიანების ჩამონათვალი და თუ შეიძლება რომ იყო ბედნიერი, აი ხარ ამით დროს ბედნიერი, იმიტომ რომ ნინოც ამბობს და მეც ვეთანხმები. აი ამ ჰოსპისმა დამარწმუნა იმაში, რომ შენ შეიძლება გადარიცხო 1 ლარი, 10 ლარი, 15 და ნუ თუ გაქვს ღმერთმა მოგცეს 70,000 ლარიც, როგორიც იყვნენ ის ციცინათელები, რომლებმაც შეიტანეს ეს შესაწირი და ძალიან კარგი საქმე გააკეთე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად აი ეს 5 ლარი ძალიან გადამწყვეტია ესეთ შემთხვევაში. ამიტომ არ უნდა მოგვერიდოს, ძალიან ხშირად შემხვედრი ადამიანი, რომელსაც უთქვამს, აი ჩემი 5 ლარი რას ისავს, როგორ დაეხმარება ძალიან და თუნდაც იყიდის ჰიგიენურ ნივთებს, რომლებიც ძალიან საჭიროა და ყოველდღიური მოხმარების საგანია აი ამ ჰოსპისისათვის, ხო? და ბოლოს როგორ არის თავად კიკნა? კიკნა არის ძალიან შემართები და აქვს ძალიან საინტერესო იდეა. ხო, ჯერ დასამთავრებელი აქვს ჰოსპისის საქმე იმ გაგებით, რომ 2 წლის შემდეგ ზოროსის ფონდი გამოდის ამ პროექტიდან და ის დარბის, როგორც 2 წლის წინ დიდი მუცლით რო დარბოდა, ყველას გვახსოვს ეს, ყველასთან აქვს დაკაკუნებული შესული და ყველასთვის აქვს მოყოლილი ამ ჰოსპისის შესახებ. ახლაც აგრძელებს ამას, იმიტომ რომ მუდმივი პარტნიორი უნდა რომ ყავდეს ჰოსპისს და ბავშვები არ დარჩნენ ასე. მე ნახე ბავშვები, რომლებიც 9-10 თვე სხვა კლინიკებში პრაქტიკულად ცხოვრობდნენ, მაგრამ აი აქ მოსulis შემდეგ ბავშვი ფეხზე დადგა, წონაში მოიმატა, შედეგი აქვს. აი ეს ძალიან თვალსაჩინოა. აქ სხვანაირად ზრუნავენ, არ უვლიან, ზრუნავენ. და კიდევ ერთი, რასაც აკეთებს და ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენს ირგვლივ ძალიან ბევრია ესეთი ადამიანები, ვისაც ან საახლობლოში, სანათესავში, სამეგობროში ყავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები, ხომ ფსიქიური დაავადების მქონე ადამიანები. მათი მშობლები დაბადების დღიდანვე, აი ესეთი ადამიანების დაბადების დღე არიან მუდმივ საფიქრალში, სად უნდა და როგორ უნდა დააბინავონ ესეთი ადამიანები. აი ამისი ზრუნვის საგანი არ არსებობს. ნინომ დაიწყო ამაზე ზრუნვა და ძალიან ინტენსიურად ლაპარაკობს. როგორ შეიძლება მშობლების წასვლის შემდეგ ეს ადამიანები იყვნენ უზრუნველები და არ ქონდეთ ის პრობლემები, რომ პრობლემებშიც ისინი აღმოჩნდნენ. ზოგს მატერიალურ საშუალებას უტოვებს ოჯახი, მაგრამ მეურვე უნადგურებს და ეს ადამიანები ღია ცის ქვეშ რჩებიან. ის ისეთ რაღაცეებზე ფიქრობს, რომელზეც მაგალითად სახელმწიფოს ჯერ ჩვენ სახელმწიფოს არ ცალია. და მე მიხარია რომ ესეთები არიან და საქმიანები არიან, ქალები არიან და მინდა რომ ბევრი ციცინათელა იყოს მის ირგვლივ. მანა მანჯგალაძის მორიგი ციცინათელა, საქმიანები, საქმიანი დილის ეთერში ვნახოთ არაჩვეულებრივი ისტორია, რომელიც ნინო კიკნაძეს ეხება, ქართულ ჰოსპისს ეხება. გამორჩეული ისტორიაა, დატკბით, დაანჩენი მოგვიანებით.
დაგიწყიათ ფილმის რეპორტაჟის გადაცემის ყურება ბოლოდან. ეს ის შემთხვევა, როცა ბოლოს ტიტრებშია ყველაზე მთავარი. ყველა ერთად რეგალიის სტატუსის, შენატანის რაოდენობის მიუხედავად. ის ვინც 5 ლარი შეიტანა და ის ვინც 30,000. ეს ცია გრძელია და ყველას ციცინათელები აერთიანებთ. დილა 7 საათზე იწყება. სახლის საქმეებს მორჩება, ვატოვთან ერთად ისეირნებს და სამსახურში წავა. მერე ჰოსპისში და ციცინათელებს ნახავს. ახლა გაცილებით ემოციურია, მაშინ უფრო საქმეზე ფიქრობდა. მაშინ უყურებდი ამ ყოფას როგორც მხოლოდ საქმეს და ეხა აღარ უყურებ როგორც მხოლოდ საქმეს. ეხა უფრო წინ წამოიწია ემოციურმა მხარემაც. ჯეროდა რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი. რატო მაშინ დაბადებულიც არ იყო, მაგრამ ყველაფრის თანამონაწილეა. ნინო კიკნაძეს კი დიდი მუცლით ყველგან ნახავდი. შეხვედრაზე, ბიზნესმენებთან აუდიენციაზე, ელიავას ბაზრობაზე, ავეჯის მაღაზიაში. ყველგან მიდიოდა, ყველას უყვებოდა, ყველას აჯერებდა, რომ საქართველოში უნდა იყოს ბავშვთა პალიატიური მკურნალობის ცენტრი, სადაც ბავშვებს როგორც სახლში და არა კლინიკაში ისე მოუვლიან. პირველი ვისაც ჰოსპისის იდეა გაანდო და გაუზიარა, ნიკა გამყრელიძე იყო. დღესაც როცა გადაწყვეტილებები ამ მისაღები და გეგმები ასაწყობი, ისევ ნიკას მიმართავს. თავის მხრივ კი ნიკა იყო პირველი, ვინც ჰოსპისის მეგობრები შემოიკრიბა. ევექსის სახელით დიღომში მიწაიყიდა და პირადი შენატანიც გადარიცხა. აქ ასე ხდება ნიკა ნინოს აბრალებს, ნინო კი ნიკას, ვინრე გააკეთა. ერთი რომ ნინოს იდეა იყო და ეს იდეა რო არ ყოფილიყო, ჩვენ ეს იდეა ცალსაღად არ დაგვებადებოდა ალბათ და მეორე იდეები ბევრი არსებობს, ძალიან ბევრი კარგი იდეა მინახია, მაგრამ კარგი განხორციელება ყოველთვის ბევრად ნაკლებია სამწუხაროდ. ყველაფერი სოროსის ფონდის ბრალია, სადაც ნინო 11 წელია მუშაობს. ვაკაცია ჯობ-ჯიზე ნახა, მივიდა 5 გასაუბრება გაიარა, ბოლო კი ნიუ-იორკში. დარჩა და აქაური ყოველდღიური სიახლეებით ცხოვრობს. მის სამსახურეობრივ საქმიანობაში ადამიანთა უფლებები, ჯანმრთელობის მიმართულებები შედის. ჰოსპისამდეც ფონდმა მიიყვანა. დიდხანს ემზადებოდა, როგორია ამერიკაში, ჰოლანდიაში, სად როგორ ზდუნავენ, როგორი სკამი აქვთ, როგორ ეუბნებიან მშობელს ან ბავშვს მძიმე ინფორმაციას, როგორი სარეაბილიტაციო ოთახია. მე ყველა ხარჯი დათვალა. პირველი დამფინანსებელი სოროსის ფონდთან ერთად კლინიკა ევექსი აღმოჩნდა. ნინოს მაშინ ბევრმა დაუჯერა და ენდო. წინ ქონდა კარგად შესწავლილი, რა არის ეს ჰოსპისური მზრუნველობა და რა არის პალიატიური მზრუნველობა. თვითონ ის ადამიანი ფინანსისტია და დაახლოებით 1 საათი მეკითხებოდა დეტალებს. თქვა და ეს რა დაждდება, ის რა დაждდება. გამჭირვალეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მაქსიმალურ ერთადერთი ანგარიში არსებობს, სადაც ხდება ამ შემოწირულობების მიღება და მე აქედან ხარჯვა. მალევე გაჩნდა შენობის პროექტი, რომელიც უსასყიდლოდ მოამზადა არქიტექტორმა გიორგი ჭყონიამ. დღემდე ახსოვს ყველა შემომწირველი და ყველა გადარიცხვა. ისიც კი ახსოვს, რომ მხოლოდ 3 კომპანიამ უთხრა უარი. სამაგიეროდ 4,000-მდე მეგობარი დამფინანსებელი და თანამოაზრე გაიჩინა. პირველი შემომწირველი იყო ნიკუშა გამყრელიძე, მერე იყო ლევან კაჭარავა, მერე იყო თამას სომხიშვილი და არჩილ გაჩეჩილაძე და სხვები. ქეთი ხუციშვილი იყო ასევე ხუთეულში, პირველ ხუთეულში შემომწირველების და ესე დაიწყო ნელ-ნელა, ვისაც რითი შეუძლია ყველაფრით გვეხმარება. მნიშვნელოვანი იყო პერსონალი, რომელიც მშენებლობის დასრულებამდე უკვე მომზადებული ყავდა და ბავშვებთან სახლებში დადიოდნენ. თითოეული კადრი სათითაოდ არჩიეს, უცხოეთში დაატრენინგეს ექიმები, ექნები, დამხმარეები და ფსიქოლოგები. იყვნენ წასულები რუმინეთში, იტალიაში, ბელორუსიაში, სადაც ძალიან კარგად არის განვითარებული ეს პალიატიური მზრუნველობა, ბავშვთა პალიატიური მზრუნველობა. მოხალისეების დიდი რიგია, რაც აი ძალიან გვახარებს. მანანა პირველი დღიდან აქ არის, ჰოსპისის მთავარი ექთანია. ამბობს, რომ შეიცვალა. კლინიკაში, სადაც ის ასევე მუშაობს, ატყობს, რომ ისევე ექცევა პაციენტებს, როგორც ციცინათელებში. აქ ისწავლა, რომ სიცოცხლის გადარჩენა მკურნალობა ერთია, მაგრამ ზრუნვა ისე როგორც სახლში, სულ სხვა. იქ ზრუნავ მათ სიცოცხლეზე და მათ ჯანმრთელობაზე და აქ ზრუნავ მათ სრულფასოვან სიცოცხლეზე. ასე რომ განსხვავება მართლა ძალიან დიდია. სენსორული ოთახი ბავშვებს ყველაზე მეტად უყვართ. მუსიკა, ხმები, ფერები, სიმშვიდე, სენსორული კონტაქტი, წყლის ლეიბი. აქაური გარემოსა და ზრუნვის ბრალია, რომ 10 თვის თაზ, რომელმაც 9 თვე კლინიკაში გაატარა, აქ ჰოსპისში ფელზე დადგა და წონაშიც მოიმატა. ამბობენ, რომ არ ესმის, მაგრამ მგონია, რომ ცდებიან, როცა კომუნიკაცია იწყება, ჯერ გაგეპრანჭება და მერე გაგიღებებთ. მამუკა მახათაძე ჰოსპისის დირექტორია, მაგრამ შეთავსებით ყველაფერს აკეთებს. ეხმარება ონკოლოგის გამოცდილება. აქ ყველა მიცის, რომ შეიძლება ყველაფერი მოხდეს, უცებ მოულოდნელად, თუმცა ეს ყველაფერი მოსალოდნელია. იციან როგორ უნდა მართონ ტკივილი, როგორ უნდა გახადონ მათი არც თუ ისე ადვილი ცხოვრება უფრო სუბუქი. ეს კლინიკა არ არის. არც ლიცენზია აქვს, არც სამედიცინო დაწესებულება არ არის. ეს არის ოჯახური ტიპის დაწესებულება, რომელიც რეალურად ჩვენი ბენეფიციარებისთვის ოჯახის გაგრძელებას წარმოადგენს.
ჰოსპისის მშენებლობა 2015-ში დაიწყო, მაგრამ შესაძლებელი იყო ეს ყველაფერი გაცილებით უფრო მალე მომხდარიყო. მაგრამ მაშინ სახელმწიფოსგან ვერც პასუხი მიიღეს და ვერც პოზიცია გაიგეს. მთავარი ძალა ბიზნესი და კონკრეტული ადამიანები გახდნენ. სამომავლო გეგმებში კი ჰოსპისის ახალი ფილიალია. ნიკამ უკვე მისცა პირველი ბიძგი, აჭარა, დასავლეთ საქართველო. მისი იდეა არის, რომ გაფართოვდეს და ამ ჰოსპისმა გააკეთოს თავისი ასე ვთქვათ ფილიალი აჭარაში. ნახოთ ეს როგორ გამოვა. უახლოეს გეგმებში კი ისევ აუქციონია. შარშან 150,000 ლარი შეაგროვეს. წელს უფრო მეტი ნახატი და მხატვარია. აუქციონი ისევ რუმში გაიმართება. იცის რომ იქაც მეგობრები უსასყიდლოდ დაეხმარებიან. ეს არის ნაწილი იმ ნახატებისა, ზოგი გვაქვს ჩარჩოში ჩასასმელად წაღებული, არის კოკაციხელაშვილი, არის ულამაზესი ნანუკა გოგიჩაიშვილის ნახატი. არ მინდა რომ ყველა გაჩვენოთ სხვათა შორის. არის ლევან ანჩაძე, არის რუსუდან ფეტუია შვილი, არის მაკაბატიაშვილი. მისი საქმიანობა დღეს ისევ შეზღუდული შესაძლებლობების პირებსა და ფსიქიური პრობლემების მქონე პირებს უკავშირდება. დაგროვდა იმ ადამიანთა ისტორიები, რომლებიც სწორედ ამ პრობლემების გამო ვერ ღებულობენ სათანადო სამედიცინო მომსახურებას. რჩებიან მეურვის გამო უსახსროდ. მათ უფლებებს კი არავინ იცავს. ცოტა ხნის წინ კი ფონდმა და ადვოკატთა ასოციაციამ ერთად ცხელი ხაზი აამოქმედა და კვალიფიციური იურისტები ჩართო. დავატრეინინგეთ ძალიან საფუძვლიანად ამ საკითხებზე, რადგან მოგიყევით და გაუწევენ ნებისმიერ აი ასეთი პრობლემის მქონე ადამიანს უფასო იურიდიულ კონსულტაციას, არა მხოლოდ კონსულტაციას, თუ საჭირო იქნება ეს იქნება სასამართლოში წარმომადგენლობა, თუ აი ნებისმიერი საკითხ მესამე პირებთან ურთიერთობა. როცა უკანი ხედება იხსენებს ბავშვობაში ლეჩხუმში დასვენებას, რომელიც დღესაც ყველაზე ტკბილი სიზმარია. მე-9 კლასში დაწყებულ პირველ სამსახურს პირველ რადიოში დიჯეად. ამ პირველ ოფიციალურ სამსახურს სახელმწიფო კანცელარიაში, როცა შევარდნაძის რადიო ინტერვიუებს სამართლებრივ მონიტორინგს უკეთებდა. ბანკს, გაეროსა და ევროკავშირის პროგრამებს და მერე სოროსის ფონდს და ჰოსპის უკან დროის დაბრუნება არ უნდა, არ ფიქრობს. ამ წლებმა ყველაზე მნიშვნელოვანი რამ მისცა, ვატო და ბევრი კარგი ადამიანი. დავინახე, რომ ძალიან ბევრი კარგი ადამიანი არსებობს. რასაც რა კარგი ადამიანები რო არსებობდნენ, მანამდეც ვიცოდი, მაგრამ თუ აი ეს ერთი საქმისთვის ამდენ ადამიანს ესე გულით და სულით შეეძლო გაერთიანებულიყო, მანამდე არ წარმომედგინა. აი ისინიც ყველა ერთად და შეიძლება თქვენმა თუნდაც ერთმა ლარმა დიდი საქმე გააკეთოს და თქვენს ციცინათელების სამეგობროში მოხვდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ტაქსების რეგულირებასთან დაკავშირებით თბილისის მერიამ შეხვედრა ტაქსის კომპანიებთან გამართა, იყვნენ ბიზნეს ომბუდსმენთანაც პროფკავშირებით დაინტერესებული სხვა პირები ამ შეხვედრაზე. ყველა ითანხმება დასახულ მიზანს, რომ ტაქსის ინდუსტრია უნდა გაუმჯობესდეს და შეიქმნას საერთო თამაშის წესები. თუმცა ტაქსის მომსახურების სფეროში მოქმედი კომპანიების ნაწილს სხვებთან დაკავშირებით მაინც რჩებათ კითხვები და ხედავენ გარკვეულ პრობლემებსაც. სად ხედავენ სუსტ მხარეებს და რაშია გამოსავალი, ამაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. მას პინძლობთ ბესოპოპიაშვილს, ტაქსიფაის საქართველოს თანადამფუძნებელს და კახა აზნაურაშვილს, ისიც ტაქსიფაის საქართველოს თანადამფუძნებელია. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. პირველ რიგში როგორ შეიარა შეხვედრა? კარგად, საინტერესოდ, პროდუქტიულად. დაზე შეთანხმდით, რა გარდა იმისა, რაც საჯარო თითქვა თუ არის რაიმე დამატებით ინფორმაცია, რაც შეგვიძლია რომ დღეს გაუზიაროთ, თქვა მსმენელს. მე მგონი შევთანხმდით იმაზე, რომ არის დარჩენილი ღია კითხვები, რაზეც ბევრია სამუშაო. და ეს კითხვები რო დამუშავდება, შეიძლება მივახციოთ ისეთ რეგულაციას, რომელიც ამ მიზნებს, როგორც თქვენ ახსენეთ, ტაქსის ინდუსტრიის ხარისხის გაუმჯობესებას საბოლოო ჯამში გამოადგება. შედარებით რომ გავაპოზიტიუროთ მხოლოდ რა ნაწილი იცი, მაინც არ გამოვირჩევით იმაზე, მაგრამ კახა ის რაღაც რო ვიცოდე. რეგულაციაზე ყველა თანხდება? დამსწრებიდან რო აუცილებელია? კი, არ ვიცი როგორ პრინციპით იყო შერჩეული დამსწრები, მაგრამ ვინც იქ იყო, ყველა თანხდება. თუ ეს რეგულაცია გაითვალისწინებს ყველა მხარეს, ხო? მოდი ჩავყვეთ ამ თემებს მაშინ. რეგულაციას არ არქმევენ თავად მერიაში, ისინი ამბობენ, რომ ეს ერთგვარი აღწერა, რომელიც სექტემბრიდან დაიწყება, ამიტომ რომ გასაგებია ყველაფერს თავისი კონტექსტი და ქვეტექსტი აქვს, მათ შორის იმ ადამიანებისათვის, ვინც თქვათ კერძო ტაქსის მძღოლები არიან და არანაირ კომპანიასთან არ აქვთ კავშირი. ეს არის აღწერა, როდესაც ელექტრომობილებს არ ექნებათ გადასახადი, ისე გაივლიან რეგისტრაციას, ჰიბრიდული ავტომობილების მფლობელები 50 ლარს გადაიხდიან და ჩვეულებრივი ავტომობილების, ჩვეულებრივ ძრავზე მომუშავე ავტომობილები გადაიხდიან 100 ლარს. მეორე არის ერთი ვიზუალი და ერთი ფერი. ჯერ ეს ერთი ვიზუალი რას ნიშნავს, მინდა რომ თქვენი თქვათ აღქმა მოვისმინო, ანუ ყველა ერთი მარკის ავტომობილი უნდა იყოს, ყველა სედანის ტიპის ავტომობილი უნდა იყოს, ყველას ერთი და იგივე თქვათ ნიშანი უნდა ჰქონდეს, რას ცვლის. აი, რო წარმოვიდგინოთ 2019 წლის იანვრის ბოლო, როცა გარკვეულწილად ეს რაღაცა ეტაპი უნდა იყოს დასრულებული. რა ხდება ამ დროს თბილისის ქუჩებში ტაქსების მხრივ? დაიწყე. დავიწყე მაშინ. მე მგონი, როგორც არის შემოთავაზებული ხა რეგულაცია, პირველ ეტაპზე ითვალისწინებს, რომ უნდა კონდეს ყვითელი სანიშნე, ტაქსის სანიშნე და უნდა კონდეს ეს ლიცენზია. 2019 წლიდან უნდა იყოს სავარაუდოდ ერთი ფერი. მაგრამ წეგან ვახსენე ღია კითხვებია დარჩენილი, მე მგონი ჯერჯერობით სამუშაო იმაზე, რომ გაიმიჯნოს რა არის ტაქსი საერთოდ. ეს ყველა ქვეყანაში მოხდა ამაზე ბევრი მსჯელობა და ყველა წააწყდა ამ პრობლემას და მე ზოგმა შემოუარა, ზოგმა დაარეგულირა. და მე მგონი ეს ჩვენს დასახვეწიდან ჩასაშლელი გვაქვს, იმიტომ რომ თბილისში ახლა ჩვენი ინფორმაციით არსებობს ტაქსო კომპანიები, რომელსაც მაქსიმუმ ყავს 500 მანქანა და არსებობს ride sharing, ანუ აპლიკაციით ვინც მოძრაობს Uber-ის და Taxify-ის ანალოგებზეა საუბარი, პლატფორმაზე ვერ თარგმნით. ძალიან ბევრი ვიმსჯელეთ ბესონსთან და კახასთან. არ გამოგვივიდა. ეს არის აბსოლუტურად იგივე რა დღეშიც ვართ ენტერპრენერთან დაკავშირებით, ვერ თარგმნით ride sharing-ი, თუ რაღაცა მოიწერეთ და მზადავართ რომ მივიღოთ ამასთან დაკავშირებით შენიშვნები, მაგრამ მე კახამ და ბესომ ეს ვერ თარგმნით. ხო, ნუ მოკლედ არის კიდევ ეს მეორე მეთოდი, რომელიც დაისვა ride sharing-ის თემა. შეხვედრაზე? იყო კახა ეს თქვენგან დასმული? კი, თუმცა არის ამაზე? ეს ხომ არის ხო, ანუ ნახე, ეს არის რეალურად ის რეალობა თანამედროვეობის ამ საუკუნის, რომელიც მოგვიტანა ამ შემთხვევაში თქვენმა კომპანიამ Uber-მა, რომელიც სოფლიოშია უკვე ყველა და რეალურად ჩვენ ვარეგულირებთ სექტორს, სადაც ეს აი ეგრეთ წოდებული აპლიკაციის მართული ეს ინდუსტრია, ანუ ეს ride sharing-ით minimum ნაფიქრი უნდა იყოს, რომ აქ ამ ინდუსტრიის
ძალიან დიდი ნაწილია წარმოდგენილი. ბესო, რა ნაწილზეა საუბარი? მოდი, აი ძალიან უხეშად კალკულაცია რო გავაკეთოთ. ალბათ 10,000-ობით მძღოლზე საუბარი, რომელიც ყოველდღე მუშაობს ჩართული ამ პლატფორმაში და ანუ დღევანდელი ვითარება არის ისეთი რა, რომ თეთრი ფურცელია რა, ანუ პრინციპში არაფერი არ არსებობს, რეგულაცია არ არის, ხო? ჩემი აზრით, კარგი იქნება თუ სხვა ქვეყნების გამოცდილებას გადახედავენ, იმიტომ რომ ძველი, ანუ თქვათ, იგივე ნიუ-იორკი, ლონდონი, პარიზი, ხო, დიდი ქვეყნები, ისინი პირიქით სხვა ვითარების წინაშე დგანან და ცდილობენ რაღაცნაირად გამოძვრენ, იმიტომ რომ მათ ყავდათ ეს კლასიკური ტაქსები, მერე გამოჩნდა, თქვათ, Uber-ი და მსგავსი პლატფორმები და ეხლა ცდილობენ რაღაცნაირად ამ სიტუაციიდან გამოძვრენ და მოარგონ, ანუ კანონმდებლობას შეცვალონ ისე, რომ ყველასთვის მისაღები იყოს. მაგრამ ჩვენთან ეს არ არის. ამის კარგი მაგალითი გააკეთა ესტონეთმა. შარშან მიიღეს ride sharing-ის bill დაამტკიცეს, ანუ კანონი მიიღეს, სადაც მოხდა ამის ჩვეულებრივად ლეგალიზება, ჩარჩოში ჩასვეს როგორც ჩვეულებრივი სერვისი, ანუ ამ პირებს აქვთ გადაყვანის უფლება. და გამიჯნეს ოღონდ, ანუ ლიცენზია ჭირდება ორივეს, ანუ ტაქსისტსაც ჭირდება ლიცენზია და ride sharing-ზე ვინც მუშაობს იმ პიროვნებას. სხვაობა არის ის, რომ ვინც ტაქსზე მუშაობს, მას სავალდებულო აქვს, რომ ტაქსის ნიშანი უნდა ქონდეს და უნდა ქონდეს მრიცხველი აუცილებლად. და ვინც ride sharing-ზე მუშაობს, მას არ აქვს ტაქსის ნიშანი, ის მუშაობს აპლიკაციით, მაგრამ ქუჩაში მგზავრის აყვანის უფლება არ აქვს. ამით ძალიან მარტივად დააშორიშო ეს. ხო, ანუ თან გამიჯდა, თან ერთმანეთს, ანუ თუ მძღოლს უნდა რომ ქუჩაზეც იმუშაოს, მიდის, იხდის შესაბამის იმას, ლიცენზიის გადასახადს, ამ ნიშანს ყიდულობს, რიცხველს აყენებს და კი ბატონო იმუშავა, ანუ არჩევანი მისცეს, ანუ კონვენციური ტაქსის მომსახურება და ეს ride sharing-ი უბრალოდ ორივე დარჩა ბაზარზე, ორივე მოთამაშეა ჩვეულებრივად. გიორგი წერან ახსენეთ, ალბათ რა პროცენტი იქნება განაწილება. ალბათ მარტო კონვენციური ტაქსი რო ავიღოთ, მარტო მრიცხველი რო დადის და კომპანიის საკუთრებაში არის, იქნება 1% მთელი ბაზრის და კანონმდებლობის მორგება ამ 1%-ზე იქნება იგივე რაც მანქანა რომ მართოთ წინ და მარტო უკანა ხედვის კამერაში ვიყუროთ. ხოდია. ამიტომ ბილად რომ თქვა. ხო, ამიტომ კარგი ის არის ერთი წეგან ბესომრას თქვა, იზიარებ ამ მოსაზრებას, რომ ერთი მხრივ არის სუფთაფურცელი, რომელზეც შეიძლება დაიწეროს ბევრი რამ, კარგიც და ამის იმედი უნდა დავიტოვოთ. ადეკვატური დღევანდელ რეალობასთან დღევანდელ ბაზართან და არა გადაწყობა. ანუ ეხლა შანსი გვაქვს, რომ ისეთი კანონი მივიღოთ, რომელიც შემდეგი 50 წელი ხელი შეხება აღარ დაჭირდება რა, რომელიც იმუშავებს. რასაც ცდილობს ეხლა თქვა დასავლეთი იგივე გააკეთოს, მაგრამ იმათ იქ პროპორცია სხვა არის, რომ თქვა ის ტაქსის კომპანიები და იქ იმდენი უბრალოდ ჩართულია ლობისტები, ხო, მასშტაბები სხვა არის და ხო, ვერ გამოდიან აქედან, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში რატომაც არა, ესტონეთმა გააკეთა, საკმაოდ წარმატებულია, თუ ესტონური საგადასახადო მოდელი დავნერგეთ და წარმატებით მუშაობს, რატომ არა ეგ? რატომ არა ეგ? ეს ცვლილებები როგორიც არ უნდა იყოს, რამდენად იქნება იგივე ინდივიდების, იმ ადამიანებისათვის რეალობის შემცვლელი, რომელიც დღეს არანაირ კომპანიასთან არ არიან კავშირში და უბრალოდ ქუჩიდან იყვანენ მგზავრებს და ეს არის მათი შემოსავლის ერთადერთი წყარო. ეს ნიშნავს თუ არა, რომ გამსხვილდება ისეთი კომპანიები და ისეთი ვთქვათ აპლიკაციები, რომელსაც ერთის მხრივ თქვენ წარმოადგენთ და რომელიც ორის მხრივ ჯერ მხოლოდ 1% არის ბაზარზე. აი ამ ნაწილის წარმომადგენლობასთან დაკავშირებით რა ითქვა, რა კითხვის ნიშნები არსებობს და რამდენად შესაძლებელი გახდება, იმიტომ რომ შეცვლად იმედი არ გაიგებენ, რომ ასეთი მანქანების მფლობელები ძირითადად არიან ისეთი მანქანები, რომლებიც ძალიან არის მოძველებული, რომელსაც მეტი პრობლემა აქვს, რომელიც ანუ ლუკმაპურის საშოვნელად იყენებს ბოლო რესურსს იმისათვის, რომ ამ ფორმით მიიღოს შემოსავალი. აი ამის ვთქვათ, ერთ ჩარჩოში მოქცევა და იგივე იმ საკანონმდებლო ნორმაში მოქცევა როგორ შეიძლება რომ მოხდეს? ну, თქვენ როგორც ახსენეთ, კარგი ის არის, მოკლედ ამ დისკუსიებიდან მერიაში, რომ არიან გახსნილი შეთავაზებებისთვის და აგროვებენ ფიდბექს, რომ რა შეიძლება შევიტანოთ კანონში და როგორ დავარეგულოთ ეს ყველაფერი. თქვენ რაც ახსენეთ, რა გავლენა ექნება ინდივიდუალურ ტაქსისტებზე ამ რეგულაციას, თუ ისეთი ფორმით იქნება როგორიც არის შემოთავაზებული, ხა ყველას ერთი ფერის მანქანა უნდა ყავდეს, ალბათ სადღაც 85-დან 90%-მდე ეს მანქანები 2019 წლის ოქტომბერში დარჩება უმუშევარი. მაგრამ მიზანს აბსოლუტურად ვეთანხმებით, რომ მანქანა უნდა იყოს, მანქანას რო გადაყავს გზავრი, უნდა იყოს გამართული ტექნიკურად,
უნდა იყოს რაღაც სტანდარტი ნორმები დაცული. თუმცა ეს ამ ხარეს უკვე მივდივართ 2019-ის იანვრიდან მაინც სავალდებულო იქნება უკვე ტექნატორიელება და ის მოთხოვნები რაც მე იდეები რაც მერიას ჰქონდა 2019 წლიდან დაუწესოს გზავრების გადაყვანის სერვისს სრულად ლოგიკურია და არის მომხმარებელზე ზრუნვა. თუმცა არის ისეთი რაღაცები როგორც ფერია მაგალითად აი ფერთან დაკავშირებით თქვენი აპლიკაციის თქვენ პლატფორმაზე მიბმული ადამიანებისათვის რა შეიცვლება და რამდენად გადაიხადება ეს ნაწილი. ესეც ფიქრობთ რომ უნდა იყოს გაზიარებული მათ შორის იმ ადამიანებსაც ვინც შესაძლოა კვირაში ერთხელ იყენებს საკუთარ რესურსს ამ მიმართულებით და აი როგორც Uber-ს აკრობ მხოლოდ შავი ფერის მანქანები უნდა იყოს თქვენთანაც არ არის Uber-ზე ეგრე Uber-ზე პირიქით კერძოა ყველაფერი და არანაირი იდენტიფიცირება იქ არ ხდება არაფრის. ერთი ბოდიშպես მომენტს ვაბარებ. არა, მიდით დავამატებ, რომ ფერი გასაგებია, რისთვისაც არის რა მიზანიც აქვს ამ ფერს, რომ ქალაქის იერსახის კონდეს ერთი და იგივენაირი სახის ტაქსები, თუმცა თავიდან რომ ახსენეთ, ეს გასამიჯნია ride sharing და ტაქსები, თუ ეს არ მოხდა, მაშინ ეს ფერი არ მოემსახურება, ფერის რეგულაცია არ მოემსახურება იმ მიზანს, რომ ქალაქის იერსახე შეიცვალოს. იმიტომ რომ ეხლანდელი ride sharing-ის მძღოლებიდან ალბათ 80% საერთოდ არ აქვს ტაქსის ნიშანი. ამიტომ თუ დაავალდებულებ იმასაც, რომ ტაქსის ნიშანი უნდა დაადგას, მანქანა გადაღებოს ან რაღაცა დააწეროს, მივიღებთ უფრო მეტად აჭრელებულ ქალაქს, ვიდრე დღეს არის. თუ იქნება სტანდარტი, რომ კი უნდა იყოს თეთრი რაღაც კონკრეტული მოდელის ან სახის მანქანა და ამას მხოლოდ ექნება ქუჩაში გზავრის აყვანის უფლება და დანარჩენი ვისაც უნდა რომ სამსახურის მერე მათ შორის ბევრი მეორის თანამშრომელი მუშაობს სხვათა შორის უნდა რომ სამსახურის მერე ვინმე გააყოლოს ამისთვის ამ რეგულაციის შემოღება ქალაქის იერსახის გაუმჯობესებას არ მოიმსახურება. Ride sharing-ის მიმართულებით რა არის ყველაზე ადეკვატური რეგულაცია, რაც შეიძლება იყოს, რითაც შეგიძლია ისედაც თვითრეგულირებული ბიზნესი ამის ხაზგასმა მინდა, იმიტომ რომ თუ Taxify-ის იგივე თუნდაც ჩემი სახით ყავს მიმდევარი, თქვათ შაბათ-კვირის გარდა, როცა ვცდილობ მარტო მაშინ დავждე, როგორც მძღოლი საჭესთან, ვირჩევს ზუსტად იმის გამო, რომ იგივე მხვდება მანქანაში, რასაც შემგანელის მძღოლიც. ანუ ის Taxify-ში არის იმის გამო, რომ მე მყავს უკეთესი კლიენტი, საუბრობ, ანუ ურთიერთ კომფორტია, win-win სიტუაცია. ესო არის რაიმე ის, რადგან შეიძლება მაგალითად ამ ტიპის ბიზნესები, აპლიკაციის ride sharing ბიზნესები წავიდეს, რომ თქვას, რომ აი ამ ნაწილში თვითრეგულირებადობის გარდა ჩვენ აი ამ რეგულირებას უნდა დავექვემდებაროთ. მე ამ წუთში არ მომდის თავში. ხო, არ ვიცი, ეგეთი რაღაცა არა, ახლა სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე რო ვამბობთ, იქ არის უფრო ესეთი სიღრმისეულ background checks უკვე, ანუ იგივე ეს მაგალითი რო ავიღოთ, ხო, იქ ride sharing-ზე რომ მოდის მძღოლი და მინდა რომ გავწევრიანდე პლატფორმაში, იქ თხოვენ რომ ანუ სპეციალური criminal background check უნდა ქონდეს გავლილი რომ და ასევე საგზაო ანუ არ უნდა ქონდეს დარღვევები საგზაო მოძრაობის ანუ რაღაც ნასვამი კარგი ისტორია უნდა ქონდეს, ხო, როგორც მძღოლს და ეს სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ ანუ ფაქტიურად ეს ადამიანები როგორ მუშაობენ, ხო, ანუ დღისით შეიძლება აი ბატონი გიორგის მოემსახურონ და საღამოთ საკუთარი ოჯახის წევრები დაყავთ, ანუ ზუსტად იგივენაირად უფრთხილდება თავის მანქანა, რატო გაამართლა ამ სისტემამ, რომ მისი საკუთარი მანქანა რა, ამას უფრთხილდება, ეს მისი შემოსავლის წყაროა. იმისგან განსხვავებით თუ თქვათ ტაქსის კომპანიის მანქანას ის არ უფრთხილდება სხვისი საკუთრება ამისთვის ის ნაკლებად საინტერესოა. კარგი, ბესო კახა რაიმე დრო თუ გაიწერა მერიასთან ურთიერთობაში ამ პირველი სამუშაო შეხვედრიდან რაღაცა ეგრეთ წოდებული დედლაინები საიმისოთ რომ აი დავიწყოთ ლაპარაკი თქვენ გააგზავნით თქვენ მოსაზრებებს სხვა კომპანიების სხვა მოსაზრებებს ესე თავს მოიყრის შემდეგი შეხვედრა და რაღაცა პროექტი რაღაცა დრაფტი იდეების ჩაყრის შემდეგ რომელსაც უკვე კერძო სექტორი განიხილავს. აი ამაზე ვადებზე თუ იყოს საუბარი გარდა იმისა რომ ძალიან კარგია რომ ეს არის სუბტაფურცელი მე მაიმედებს ეს სუბტაფურცელი იმედი მაქვს რომ იქ მაქსიმალურად იქნება სწორი და ჯანსაღი იდეები იმ რეგულირების მაგრამ ვადებზე თუ იყოს საუბარი იმიტომ რომ ვადები ერთის მხრივ დეკლარირებულია რომ 19-დან გადაღებე ნიშანი ლიცენზია ანუ რაღაცები იწყება იქოქება უკვე და მიყვება ნორმატივები ამას მე თუ სწორედ გავიგე შეხვედრიდან მე ვერ გამოგადგები მაგის ექსპერტად მაგრამ
ნუ შეიძლება მეც მეშտებოდეს, მაგრამ ერთადერთი დედლაინი რაც გვაქვს ჯერჯერობით არის ის, რომ 1 ოქტომბრიდან იწყება სავალდებულო იქნება ლიცენზია. და იწყება ჯარიმები. შეთანხმება მოხდა იმაზე, რომ 1 ოქტომბრამდე უნდა გაგრძელდეს ესეთი შეხვედრები და რაც მოსაზრებები წარმოითქვა შეხვედრაზე ის გათვალისწინებული იქნება, მე შემდეგ თქვენ ხვდებით ლიცენზირებაში? აი რამდენი მე ვერ ხვდები როგორ და ტექნოლოგიური კომპანია ვარ. კი, იდეა ჩვენ არც ერთი მანქანა არ ყავს, არც ერთი მძღოლი ჩვენი თანამშრომელი არ არის, ეს ტექნოლოგიური კომპანია, რომელიც აკავშირებს რეგულაციას თქვენთან. აი ზუსტად მაგას ვამბობთ, რომ ეს ride sharing-ი რჩება, ჩვენ არ ვართ ტაქსის კომპანია, ხო? ეს არის ride sharing-ი რჩება, ახლა საზღვრებს მიღმა და ამიტომ ვამბობთ, რომ სწორად გავაკეთოთ ეს რა, იმიტომ რომ 2 წლის მერე ისევ არ გახდეს ამაზე სამუშაო. ბანები რა ხანს ვაკეთებ, სწორად გავაკეთებ. მინდა რომ დავრეგულირდეთ. ხო, მაგრამ იყოს იმის ადაპტირება, რაც დაუკეთესიც, რაც სხვა ქვეყნებში. ჩვენ შევთავაზეთ კიდევაც და პრინციპში ხო უარი არ უთქვამთ, რომ ესტონეთთან თქო არის სპეციალური დეპარტამენტი ტაქსიფაიში, რომელიც ესეთ სახელმწიფოებთან ურთიერთობის და რეგულაციების მიმართულებით, ეს გლობალური პრობლემაა ყველა ქვეყანაში ზოგადად და ვთქვათ ექსპერტების ჯგუფი ჩამოვიდეს და ვთქვათ შევხვდეთ და ისინი ამათ გაიარეს უკვე ეს პროცესები იგივე რიგაში, იგივე ტალინში, ან ბალტიის ქვეყნებში, ანუ გამოცდილება აქვთ ამ მიმართულებით და ნახოთ, იმედი გვაქვს ეს თანამშრომლობა შედგება, გაუზიარებთ გამოცდილებას და ერთი რომ დავამატო სუბიექტურობაში ვარ ჩამოგვართვან ჩვენ არანაირი წინააღმდეგი არ ვართ და პირიქით მომხრე ვართ რომ ამ დისკუსიებში სხვა აპლიკაციებიც იყვნენ ჩართული, რომ რაც შეიძლება ობიექტური კანონმდებლობა მივიღოთ, რომ ყველას კონდეს თანაბარი პირობები. სიახლეები რა არის ტაქსიფაისკენ კიდევ, რომ გამოვიყენოთ ეს ეთერი, ვიდრე შემდეგ ეთერზე მოგიწევთ საიმისოთ, რომ კიდევ მომავალ რეგულაციებზე ვისაუბროთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ თავარი რაც მომდინარეობს ტაქსიფაის ქართველი ტაქსიფაის საქართველოს თანადამფუძნებლებისგან არის თავარი გზავნილი, რომ სფერო აუცილებლად უნდა დარეგულირდეს, მათ შორის აპლიკაციების მიმართულებით, მაგრამ ეს უნდა დარეგულირდეს სწორად საიმისოთ, რომ განვითარებაზე და ადაპტირებულ ასეთ გამოცდილებაზე იყოს დაზიარებული. თუ ყველაფერს სიახლეს აქედან ვიგებთ ხოლმე. პრინციპში ეგ არის. უფრო ხო სექტემბრიდან იქნება. უფრო სექტემბრიდან. სიახლეები. აქ ერთად გავყურდეთ ახალი სეზონი. იქამდე ხებსაც მოვიკითხავთ, როგორი არის მათი პოზიცია, რა პრობლემებს და გამოწვევებს ხედავენ და რა თქმა უნდა შევეცდებით, რომ მერის მხრიდან მუდმივად იყოს განახლებული ინფორმაციები. მადლობა სტუმრობისათვის, ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ფაქტმეტრეს რუბრიკით დავფუძით პირდაპირ ეთერში და ზაზა აბაშიძესთან ერთად დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კოპა გუნეტაძის განცხადების სიმართლესთან თავსებადობას შევაფასებთ. 2017 წელს საერთაშორისო რეზერვები 282 მილიონით გაიზარდა და 3 მილიარდი დოლარი შეადგინა. რეზერვების ადეკვატურობის დონე კი 90%-ს უახლოვდება. სწორედ ეს არის განცხადება, რომელთან დაკავშირებითაც არჩილ იმნაიშვილთან ერთად ვისაუბრებთ სების მაკროეკონომიკის და სტატისტიკის დეპარტამენტის უფროსი სტუმრობს. მოგესალმებით, ზაზა, შემოგვერდა ბექაც, მოგესალმებით დილა მშვიდობისა და ვიწყოთ ფაქტმეტრის რუბრიკას. შემოგვიმოვით ვაგზავნებთ ფაქტმეტრის რუბრიკას. მე პრინციპში პირდაპირ გადავა ამ შემთხვევაში კითხვით, თუმცა რანამ ვიკითხავ იქამდე ვიტყვი, რომ ფაქტ-ჩეკმა სიმართლე დაუწერა კოპა გუნეტაძეს, უკვე ანას მიერ ნახსენებ განცხადებაზე, რაც იშვიათი შემთხვევაა, როდესაც ჩვენ სიმართლეს განვიხილავთ ჩვენ ამ სტუდიაში. თუმცა ამის მიზეზი ის გახლავთ, რომ მართლაც მნიშვნელოვანი მონაცემები არის და ამ შემთხვევაში პირდაპირ ბატონ არჩილთან გადავალ. რამ გამოიწვია რეზერვების ზრდა? ჩვენ ხედავთ, რომ 2017 წელს და 2016 წელს გაიზარდა ეს რეზერვები, იქამდე შემცირების მაგალითიც ხდება და რა იყო ამის მიზეზი და რა არის ასე ვთქვათ პროგნოზი სამომავლოდ, მომავალ წელს რა შეიძლება ველოდოთ ამ მიმართულებით. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. რაც შეეხება რეზერვების და მართლაც როგორც აღნიშნეთ 2017 წელს დაახლოებით 280 მილიონი დოლარით გაიზარდა საერთაშორისო რეზერვი. რეზერვების შევსების რამდენიმე წყარო არსებობს. პირველ რიგში ეს არის სავალუტო ინტერვენციები, რომელსაც ეროვნული ბანკი ახორციელებს სავალუტო ბაზარზე. 2017 წელს სავალუტო ინტერვენციები დაახლოებით 90 მილიონი დოლარი შეიძინა ეროვნულმა ბანკმა.
გარდა ამისა, ასევე თქვენ იცით, რომ ის სესხები და გრანტები, რომელსაც მთავრობა იღებს სხვადასხვა საერთაშორისო დონორებიდან, როგორიც არის საერთაშორისო სავალუტო ფონდი, სოფლიო ბანკი, იქნება ეს თუ ევროპის საინვესტიციო ბანკი, აზიის განვითარების ბანკი და სხვა და სხვა. ეს სესხები და გრანტები სწორედ აკუმულირდება მთლიან საერთაშორისო რეზერვებში და ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო არის რეზერვების შევსების და სწორედ აი ამ ფაქტორების ერთობლიობით 2017 წელს მივიღეთ, რომ მოხდა რეზერვების ზრდა. ეს ინდიკატორია ამ შემთხვევაში რეზერვები, რომელიც 3 მილიარდამდე უკვე შევსება. პრინციპში გადააჭარბა კიდეც 3 მილიარდს. კარგი კითხვა. ანუ ესე იგი საერთაშორისო რეზერვები რატო გვაქვს საერთოდ? საერთაშორისო რეზერვები ეს იძლევა სანდოობას ქვეყნის საფინანსო სისტემის მიმართ საერთაშორისო და ადგილობრივ ინვესტორებში, რაც იმას ნიშნავს, რომ იმის რისკი, რომ ქვეყანაში მოხდეს ქვეყანიდან კაპიტალის გადინება, მცირდება. ანუ ფაქტიურად საერთაშორისო რეზერვების საკმარის დონემზე შენარჩუნება პრევენციის როლს თამაშობს იმისათვის, რომ მომავალში არ მოხდეს სხვადასხვა შოკური სიტუაციები. ანუ კრიზისულ მოვლენებთან გამკლავება არის ერთ-ერთი მთავარი მიზანი მაყურებელსაც რო აუხსნათ პრინციპში სტაბილურობის შექმნის მიზანიც აჩნია, ასე ვთქვათ. ანუ უფრო მეტად პრევენცია, ვიდრე გამკლავება, ანუ ის რომ რეზერვები საკმარის დონეზე არის შენარჩუნებული, ეს არის სიგნალი ინვესტორებისთვის, რომ საფინანსო სისტემა არის სტაბილური და შესაბამისად როგორც ვთქვი, რისკი იმისა, რომ ქვეყანიდან კაპიტალის გადინება მოხდეს, უფრო ნაკლები არის. თქვენ რამდენიმე წყარო დაასახელებთ, გასული 2 წლის მაგალითით რომ ვისაუბროთ, რა იყო ძირითადი შემავსებლები, საიდან გამოვიყენეთ, რა რესურსი ავეთვისეთ იმისთვის, რომ რეზერვები შეგვეცვა. ხო, სწორედ ისე რაც უკვე თქვი, ეს იყო პირველ რიგში ეროვნული ბანკის სავალუტო ინტერვენციები ერთი მხრივ და მეორე მხრივ სესხები და გრანტები, რომელიც ქვეყანაში შემოდიოდა მთავრობამ აიღო სხვადასხვა საერთაშორისო დონორებიდან. ხო, ქვეყნებიდან და დონორებიდან. ამ შემთხვევაში კიდევ ერთი პარამეტრი არის თუ რეზერვების შეფასების დონე, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ იზომება და ჩვენ როგორც ბატონო კობაკოენკოენეტაძე მას განაცხადა 86%-იანი მაჩვენებელი გვაქვს, მაყურებელს კიდევ უფრო კარგად აუხსნათ ამ მეთოდოლოგიის მიხედვით, ასე ვთქვათ, ადეკვატურად ამ მეთოდოლოგიას აკმაყოფილებს ისეთი რეზერვები, რომელიც 100-დან 150%-იანი ნიშნულში არიან. შესაბამისად, ამ ნაწილში გვაქვს ჩამორჩენა. რა შეიძლება რატო გვაქვს ჩამორჩენა პრინციპში პირველი ჩემი კითხვა ეს არის და რა შეიძლება ველოდოთ მომავალში, როდის შეიძლება ეს კრიტერიუმები დავაკმაყოფილოთ. და ფარდობა რასთან ხდება ამ შემთხვევაში? ხო. კი ბატონო, კაი, ესე იგი დავიწყოთ ცოტა შორიდან მოვუაროთ, ესე იგი როგორც თქვი, საჭიროა რომ რეზერვები კონდეს ადეკვატურ დონეზე შენარჩუნებული, ესე იგი სხვადასხვა შეფასებას გამოიყენებენ ხოლმე, იმისათვის რომ შევაფასოთ რეზერვები მართლაც ადეკვატურია თუ არა. ერთ-ერთი ყველაზე უფრო ხშირად ადრე გამოიყენებოდა ხოლმე იმპორტის თუ ერთთან შედარება თუ რამდენი იმპორტის თვეს შეადგენს რეზერვები, ასევე ადარებდნენ ხოლმე მოკლევადიან საგარეო ვალს, იქ ფართო ფულს და სხვადასხვა ინდიკატორს. და თუმცა უფრო ბოლო პერიოდში საერთაშორისო სავალუტო ფონდმა შეიმუშავა ახალი საზომი, რეზერვების ადეკვატურობის შეფასება, ასე ქვია ამ საზომს, რომელიც უფრო კომპოზიტური და კომპლექსური ინდიკატორია და უყურებს ყველა ამ რაც ჩამოთვალე ხა ეს იმპორტი, ექსპორტი, ფულადი გზავნილებით შემოდინებები. დიდ სურათში ხედავს უფრო ამ პარამეტრს პრინციპში შეგვიძლია თქვას. ნამდვილად ასეა, ანუ უფრო კომპოზიტური ინდიკატორია და ესე იგი სავალუტო ფონდის შეფასებით, ასე არის მიჩნეული, რომ თუ ეს ინდიკატორი მოქცეული 100-დან 150-მდე, მაშინ ითვლება, რომ ეს არის უფრო საიმედო ზონა და სასურველია, რომ ქვეყნებმა სწორედ სავალუტო რეზერვი ამ დონეზე შეინარჩუნონ. ნუ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს გარკვეული ჩამორჩენა, რაც დაკავშირებულია თქვენ კითხოს რო უპასუხოთ პირველ რიგში იმასთან, რომ 2014-15 წლებში ქვეყანა განიცადა საკმაოდ ძლიერი საგარეო შოკი, რის შედეგადაც ეროვნულ ბანკს მოუწია გარკვეული რეზერვების გაყიდვა, რის შედეგადაც შემცირდა უფრო ერთი მხრივ გაყიდვა მოგვიწია და მეორე მხრივ ისე სწრაფად, მაშინ როცა უნდა შეგვევსო რეზერვები, ისე სწრაფად ვერ შევავსეთ, იმიტომ რომ შოკური სიტუაცია იყო და ამის გამო ჩვენ გვაქვს დროებით ჩამორჩენა ამ ინდიკატორთან მიმართებით და რაც იმას ნიშნავს, რომ დღესდღეობით არსებობს რეზერვების დაგროვების საჭიროება. და ამ რეზერვების დაგროვებას რაც შეეხება, უნდა ხაზი გაუსვათ, რომ ეს საჭიროება არ არის ფხისიერი, ანუ ესეთი სიტუაცია არ გვაქვს, რომ დღეს აუცილებლად გავარდეთ ბაზარზე და
ეს რეზერვების სასტრაფოდ შევავსოთ, ასე არ არის. რეზერვების შევსებას ეროვნული ბანკი განახორციელებს ეტაპობრივად, მაშინ როდესაც ბაზარი ამის საშუალებას მოგცემს. ანუ ეს წლებზე შეიძლება გადაანან 2018-19 აქ მიზნობრივი მაჩვენებლებია, ხო? კი, 19 წლის მიზნობრივი მაჩვენებლები. კიდევ ერთი საკითხი, ადეკვატურობის ფარგლებს, ასე ვთქვათ, რეზერვების ყოფნა უყურებს თუ არა, ვთქვათ, საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიები, რომლებიც ქვეყნის სუვერენულ რეიტინგის შემდეგ რჩებოდნენ. კი, რა თქმა უნდა. ეს გავლენას ახდენს შეფასებაზე რეზერვების. კი, რა თქმა უნდა, რეზერვების თუ რა ზომის არის რეზერვები, ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი სხვა მრავალთან ერთად, რომელსაც სარეიტინგო კომპანიები უყურებენ. ისინი უყურებენ არა მხოლოდ ამ ინდიკატორს, არამედ სხვა ინდიკატორებსაც, როგორც უკვე ჩამოთვალე მოკლევადიანი საგარეო ვალი თუ იმპორტის თვეები თუ სხვა და სხვა, ანუ ყველაფერს ჯამურად უყურებენ, თუმცა ახლა ეს უკანასკნელი უფრო კომპოზიტური და კომპლექსური ინდიკატორია და აქედან გამომდინარე უბრალოდ მნიშვნელობა შეიძლება. რეზერვების ნაწილში უკვე 2018 წლის შედეგები რა შეიძლება იყოს? საპროგნოზო მაჩვენებლები არის, ანუ 2017 წლის ბოლოს მონაცემებით 3.04 მილიარდი არის, რა შეიძლება 2018 წლის ბოლომდე ველოდოთ ჩვენ. ხო, ну ზუსტად თქმა რთულია, თუმცა რა თქმა უნდა ველოდოთ, რომ რეზერვების ზრდა მოხდება 2018 წელსაც ჩვენი პროგნოზით. რეზერვები 2018 წელსაც გაიზრდება. ანუ ის პროგნოზი, რომელიც ჩვენ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ერთად შევიმუშავეთ, სწორედ ამაზე მიუთითებს, თუმცა რთული სათქმელია დღევანდელი გადასახედიდან რამხელა იქნება ეს და დღევანდელი პროგნოზებით სამიზნე მაჩვენებელი შეგიძლიათ დაგვისახელოთ? ხო, სამიზნე მაჩვენებელი არის სწორედ ეს 100-დან 150-მდე, თუმცა ის როგორც თქვი, ეს არ არის მყისიერი, ანუ ეს არ არის რომ აუცილებლად წლის ბოლომდე უნდა შევასრულოთ. ანუ ეს არის საშუალოვანი. ეს ადეკვატურობის ნაწილი. ანუ ძირითადად ეს არის სამიზნე, რასაც ჩვენ უყურებთ, რომ რეზერვების დონე უნდა ავიყვანოთ 100-დან 150%-მდე ფარგლებში და ანუ ეს როგორც თქვი, არ არის მყისიერი, რომ წლის ბოლომდე არ არის აუცილებელი, მაინც ეხლა მოხდეს, როგორც ბაზარი მოგცემს საშუალებას, ამის მიხედვით ეტაპობრივად ჩვენ შემთხვევაში იმპორტის მაჩვენებელი ახსენეთ როგორც შეფასების ერთ-ერთ კრიტერიუმად და ისიც ვთქვით რომ უძველოდ ანუ უფრო ხშირად ამას გამოიყენებდნენ ავითარება გვაქვს ამ მიმართულებით მე რამდენადაც ვიცი ამ პარამეტრით ვაკმაყოფილებთ ასე ვთქვათ ადეკვატურობის დონის შეფასებას რეზერვების კუთხით ხო ну ეს მიიჩნეოდა რომ თუ 3 თვის იმპორტზე მეტია რეზერვი სითვლებოდა რომ ეს არის საკმარისი დღეს ჩვენი რეზერვი არის დაახლოებით 4 თვის იმპორტთან ახლოს და ხო თუ ამ პარამეტრს შევხედავთ, მაშინ კი ბატონო ამ პარამეტრის მიხედვით ჩვენი რეზერვების დონე საკმარისი. ანუ ამით იმის თქვა მინდა რომ ეს ჩამორჩენა მართალია გვაქვს, მაგრამ ეს არ არის ძალიან დიდი ჩამორჩენა და სწორედ ამიტომ ამ დაგროვების ყისიერი საჭიროება. პრინციპში ამ ჩამორჩენას ანუ რამდენჯერ ვაკმაყოფილებდით სულ? გონი სულ ორჯერ თუ სამჯერ იყო შემთხვევა, როდესაც აი ამ 100-დან 150%-იან შუალედში საქართველო იჯდა, ასე ვთქვათ. ხო, უფრო ესეც საერთოდ ეს ინდიკატორი ბოლო რამდენიმე წელია შემოვიდა და ამ 100% ჩამოვსდით ჩვენ მე მგონი 2014-15 წელს. ფაქტ-ჩეკის მონაცემები ვნახე ხა 2006 წლებში, 2011 და 2013 წლებში ვაკმაყოფილებდით, ასე ვთქვათ, ამ 14 წლიდან საგარეო შოკის პარალელურად ნელ-ნელა რეზერვები შეგუმცირდა და სწორედ მაშინ დაიწყო. ილიაში აქაც ნათლად ჩანს 2.7 მილიარდიდან უკვე 2015 წელს 2.5 მილიარდამდე იყო საერთაშორისო რეზერვების რაოდენობა. 2000 წელს იყო 30%. ხო. ესეც 2000 წელი ეს მაშინ მე მგონი ამ ინდიკატორს არ ვიცი არც იყენებდნენ ეს უფრო ბოლო წლებში შემოვიდა და კავშირებიდან შემოფუდავალი ყოფილა. არა მაშინ მართლაც სხვა არა მარტო ამ ინდიკატორით ისედაც ძალიან ცუდა იყოს ქვეყნის რეზერვი და საბოლოო შეჯამებისკენ რო წავიდეთ შეგვიძლია ვთქვათ რომ ზრდა 2018 წელსაც და შემდეგ წლებშიც შეგვიძლია ვთქვათ რომ ვივარაუდოთ თუ რაიმე დაუგეგმავი არ მოხდა. ხო რა თქმა უნდა შოკების არარსებობის პირობებში ჩვენი პროგნოზი არის რომ წელსაც და შემდგომ წლებშიც რეზერვების ნელ-ნელა შევსებას განვახორციელებთ. წარმატებას პოზიტიურ ნოტაზე ძალიან იშვიათად ესე თუ რჩება ხოლმე ჩვენი ფაქტ-ჩეკის რუბრიკები. წყნარი და ესეთი რუბრიკა გამოვლი. ხო, ფაქტი ის არის, რომ განცხადება სიმართლეა, როგორც ფაქტმა დაადგინა, ყველა მიმართულებით განვიხილეთ. უმასპინძლეთ არქივი ნაიშლს საქართველოს ეროვნული ბანკის მაკროეკონომიკის და სტატისტიკის დეპარტამენტის უფროს. წინ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო სტუმრობა გულდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. საქმიანი დილის ბოლოს ლიკა ქარდავას რუბრიკის დროა. პროფესორი ჯორჯიაჩის დამფუძნებელი და მმართველი დღეს სტუდიიდან გაგვექცა და დირსის კომპლექსიდან შემოგვიერთდება. დილამშვიდობისა ანა, მივესალმები მაყურებელს არატრადიციული გარემოდან. დღეს ჩვენ ვიმყოფებით დირსის ბულვარზე, რომელიც 1 კილომეტრზეა გადაჭიმული და 10 ჰექტარიანი ტერიტორიის ძალიან საინტერესო ნაწილია თავისი ველობილიკით, გამწვანებით და რაც მთავარია, ბუნებრივი, ასე ვთქვათ, ბუნებრივად განიავებადი ჰაერით, რომელიც მტკვრის სანაპიროდან მოდის. ძალიან დიდი მადლობა დირსის კომპლექსის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს, რომელიც არის დღეს ჩემი მასპინძელი. ქეთი, დიდი მადლობა შენ. მოგესალმებით. ამ არაჩვეულებრივ გარემოში, ასე ვთქვათ, მასპინძლობისთვის. რატომ და როგორ შეირჩა ეს ლოკაცია? რატომ გააკეთეთ არჩევანი სწორედ აი ამ ტერიტორიაზე, რომელიც უზარმაზარ სივრცეს ფარავს? მოგესალმებით, ლიკა, გვიხარია რომ ჩვენთან ხართ. დირსის ლოკაცია კონკრეტულად შეირჩა რამდენიმე ნიშნიდან გამომდინარე. ეს იყო მისი მოხერხებული მდებარეობა. ჩვენ ვიმყოფებით ქალაქის ცენტრიდან თავისუფლების მოედნიდან 5 კილომეტრში, ასევე აეროპორტიდან 7 კილომეტრში, ისტორიულ უბანში. დირსის სახელი, სწორედ ისტორიული სახელი დირსი ჭალიდან მოდის. ეს გარკვეული აღმოჩენა იყო ჩემთვის, რადგანაც მე მეგონა რომ ეს იყო კომპანიის მიერ შექმნილი, ასე ვთქვათ, სახელწოდება ბრენდი, როგორც არა მარტო თქვენი, ისტორიულ წყაროებს დავესესხებით. დირსი ჭალა იყო ბაღები მწვანე, ზონად ქალაქის თბილისის და როგორც ისტორიიდან ვიცით, ერთი პერიოდი მტკვრის სანაპირო მოგეხსენებათ ყოველთვის საყვარელი ადგილია. ახლაც კი ტურისტული ცენტრი მთავარი ისეთ მტკვრის სანაპიროზეა გაშენებული და შესაბამისად ადრეც ისტორიულადაც საყვარელი ადგილი იყო თბილისელებისთვის, ქალაქის სტუმრებისთვის და ჩვენ ვინარჩუნებთ ტრადიციას დირსის ბულვარი, რომ ახლა უკვე გაშენებული ბულვარი, არა მარტო ჩვენი კომპლექსის გამორჩეული ადგილია მთელი თბილისისთვის. ვფიქრობთ, რომ საყვარელი ადგილი გახდება კიდევ უფრო მეტად. ახლა შორის უკვე ნაწილობრივ გახდა, ვინაიდან ბოლო პერიოდში დირსმა უმასპინძლა არაერთ სპორტულ ჯანსაღ აქტივობას, რაც ნამდვილად თვალშისაცემია და მისასალმებელია. თუ შეგვიძლია დავაკონკრეტოთ, ანუ რა აქტივობებია დაგეგმილი, ან რა აქტივობები ჩატარდა და როგორია თქვენი დამოკიდებულება ამასთან მიმართებაში? თქვენ რაღაც გარკვეულწილად სოციალურ პასუხისმგებლობასაც იღებთ, რომ ხარდაჭერა გამოუცხადოთ ჯანსაღი ცხოვრების წესს და რეალურად ეს მოცემულობაც გიწყობთ ამაში ხელს. დირსის კომპლექსი არის ყველაზე მასშტაბური
სპორტული კომპლექსი თბილისში, მუდმივად განვითარებადი ინფრასტრუქტურით, ჩვენი გარემო იძლევა იმის საშუალებას, რომ აქ ჩატარდეს მარათონი, ქონდა ჩვენ ჩვენ ვუმასპინძლეთ უამრავ სპორტულ გასართობ ღონისძიებას ბოლო პერიოდში. იყო გარბენი, ველოსიპედებით ისარგებლეს ჩვენმა მონაწილებმა. ეს ძალიან საყვარელი ადგილია, როგორც ჩვენი მაცხოვრებლებისთვის, ისე კომპლექსის სტუმრებისთვის. და ვფიქრობთ, რომ ასეც გაგრძელდება უამრავი აქტივობა გვაქვს დაგეგმილი წლის განმავლობაში, უკვე ისეთი ტემპი გვაქვს აღებული, რომ ჩვენს მაცხოვრებლებსაც და ზოგადად მომხმარებლებს სულ აქვს მოლოდინი, რომ რა იქნება შემდეგში და ასე რომ თვის განმავლობაში რამდენიმე აქტივობა ყოველთვის გვაქვს დაგეგმილი. ძალიან სასიამოვნოა, ქეთი, ალბათ ჩვენს მაყურებელს აინტერესებს დირსის ასე ვთქვათ მიმდინარე შეთავაზებები, რაც კი აქვს მას პოტენციური მყიდველებისთვის, იგივე მაცხოვრებლებისთვის, დირსის გეგმები, თუ რას გეგმავთ უახლოეს საშუალოვადიან და გრძელვადიან პერიოდში და ალბათ ამაზე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ და მათი ცნობის მოყარება დავაგმაყოფილოთ. დიახ, ლიკა, მუდმივად ვცდილობთ, რომ ჩვენ მომხმარებლებისთვის მაქსიმალურად ხელმისაწვდომი პირობებით გამოვირჩეოდეთ. დირსი გამოირჩევა, იმიტომ რომ ჩვენი არის დასრულებული კომპლექსი. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ მომხმარებელს აქვს უკვე იმის განცდა, იცით, რომ დაცული ინვესტიცია განახორციელოს. შეიძინოს დასრულებულ კომპლექსში, თქვათ, მაღალი ხარისხის სამშენებლო მასალაც უკვე მათთვის ძალიან აქტუალურია და ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ შევთავაზოთ და ასევე მნიშვნელოვანია, რომ შენს ინვესტიციას ჰქონდეს მომავლის პერსპექტივა, რასაც აბსოლუტურად სთავაზობს ჩვენი კომპანია, იმიტომ რომ ჩვენთან არის მუდმივად განვითარებადი ინფრასტრუქტურა. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ ჩვენი მაცხოვრებლები ასევე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად კიდევ აგრძელებენ ჩვენთან ბინების შეძენას უკვე კომერციული დანიშნულებით. საინტერესოა, მათ აქვს გარკვეული კარგი, ესე ვთქვათ, ოპტიმისტური მოლოდინები უკუგების ეს мотиваცია. როდესაც შენი მაცხოვრებელი რეკომენდაციას გიწევს, აქ უკვე ჩვენთან ცხოვრობენ სამეგობროები, სანათესაოები და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ და ყველანაირად ვცდილობთ ხოლმე მათ ხელი შევუწყოთ. ძალიან კარგი. თქვენ საკმაოდ მრავალფეროვანი სპექტრი გაქვთ შეთავაზებების. ბინებს თავაზობთ თეთრი კარკასის მდგომარეობაში, რემონტის მდგომარეობაში. როგორი ტენდენცია ამ თვალსაზრისით, რას ირჩევს მომხმარებელი, თქვენი მომხმარებელი და ასევე გაყიდვების სტატისტიკაც საინტერესოა, ამაზეც რომ ვისაუბროთ. ლიკა, მართლა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენი მასშტაბებიდან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ მომხმარებლის ძალიან დიდ სპექტრს მოვიცავთ, იმიტომ რომ გვაქვს უამრავი ბინების დიდი არჩევანი, მათი გემოვნების მიხედვით. ეს არა მარტო კონდიციას შეეხება, იმიტომ რომ ჩვენ თავაზობთ თეთრ კარკას პლუს და ასევე გარემონტებული ტიპის ბინას, ეს უკვე მათ გემოვნებაზეა, რომელი ურჩევნიათ. არსებობს, რომ თქვა შეიძინოს ბინა მხოლოდ ავეჯი დაამატოს და შესახდეს, ან ჩვენთან ბინის შეძენისთანავე არის შესაძლებელი შესახლება, იმიტომ რომ უკვე შესახლებულ კორპუსებს ვთავაზობთ და ეს ჩვენი ერთ-ერთი უპირატესობაა. ვფიქრობ, მათ არ უწევთ მოლოდინი და იცით, რომ დრო ძალიან განსაკუთრებულად ფასობს, შეუძლიათ შეძენისთანავე გადმოვიდნენ ჩვენთან. თუ მათი არჩევანი შეჩერდება თეთრი კარკასი ან თეთრი კარკასი პლუს, ეს უკვე ჩვენ კომფორტის, მათთვის კიდევ უფრო მეტი კომფორტის მინიჭებისთვის მათ ვთავაზობთ სარემონტო სამუშაოების მომსახურებასაც, სრული სერვისის მიღება შეუძლიათ ჩვენი ტექნიკური ჯგუფების მომსახურებით ისარგებლოთ, შეუძლიათ თავად ჩაატარონ ეს სამუშაოები. პრინციპში თეთრი კარკასი პლუსის შემთხვევაში 80% უკვე სარემონტო სამუშაოების დასრულებულია და უკვე დიახ კოსმეტიკური მარტივია, ძალიან მარტივია. იოცნებულ შესვლაზე და პირდაპირ ცხოვრებაზე. და ფართების მხრივაც განსაკუთრებულად კარგი არჩევანი. სიმართლე გითხრათ, ამ წუთას უკვე 50 კვადრატული მეტრიდან შეგვიძლია რომ შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს. დაახლოებით სტატისტიკას რო შევხედოთ, ქეთი, რამდენი პროცენტია გაყიდული, აი ამ წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, კორპუსებიდან, რაც კი შეთავაზებაშია და რამდენია დარჩენილი გასაყიდი. დიახ, ან ჩვენი კომპლექსი სრულად დასრულების შემდგომ დაიწყო მხოლოდ გაყიდვების პროცესი და კორპუსები გამოდის მარკეტინგული სტრატეგიის მიხედვით გასაყიდად გამოტანილი კორპუსების 80% უკვე გაყიდულია, უმრავლესობა შესახლებულია, სხვათა შორის ეს ზაფხული გვაქვს ძალიან აქტიურად მიდის შესახლების პროცესი და ძალიან გვიხარია ახალმოსახლეობა დირსში და შესაბამისად, ანუ ჩვენ ვთავაზობთ რამდენიმე კორპუსის არჩევანს პერიოდულად და შესაბამისად 80%-ზე მეტი ახლა უკვე არის გაყიდული და შესახლებული. გასაგებია. ქეთი, არ მინდა წავიდე დირსიდან, მანამ სანამ არ
ვისაუბრებთ უახლოეს გეგმებზე, რასაც გეგმავს დირსი, ხო არ გადავინაცვლოთ უფრო ესეთ გადახურულ სივრცეში, სადაც მშვენიერი კომფორტული გარემოა, ასევე სასაუბროთ. აქეთ მოგიწვიოთ და გადავინაცვლოთ. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. კეთი, იმდენად შთამბეჭდავი სტატისტიკა გაქვთ გაყიდვების, საინტერესოა თქვენი მყიდველების რა ნაწილი იძენს ბინას თქვენთან საკუთარი რესურსიდან, რა ნაწილი სარგებლობს შიდა განმადებით ან საბანკო კრედიტით. ლიკა მართლაც ძალიან კარგი სტატისტიკა გვაქვს. ეს 6 თვე, წინა წლის 6 თვისგან განსხვავებით 87%-ით არის გაყიდვები გაზრდილი. ეს არის ახალი ჩვენი გუნდის დამსახურება და ყველას მინდა მადლობა უთხრა და ეს არის ჩვენი გუნდისთვის мотиваცია, რომ ისევ გავაგრძელოთ ფიქრი და მუშაობა, თავდაუზოგავი მუშაობა. ეს არის ენერგიის წყარო, რომელიც მართლა გაძლევს мотиваციას, ხო, რომ გააგრძელო ესე მუშაობა. ეს არის დაფასება და ნდობა იმ მომხმარებლების, რომლებიც ჩვენზე აკეთებენ არჩევანს და სწორედ ამიტომ ჩვენ სულ გვართ ხაზზე ჩვენს მომხმარებელთან. ვითვალისწინებთ, გვაქვს ბაზა, ვითვალისწინებთ მათ მოთხოვნებს, მათი გადახდის ხელმისაწვდომი პირობების პროდუქტის შექმნისას არის ამაზე საუბარი და შესაბამისად როგორია შიდა განვადების პირობები ქეთი? სწორედ მათზე მორგებული შიდა განვადების ახალი პირობები გვაქვს. იცით თქვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ეს არის 2 წლიანი შიდა უპროცენტო განვადება. ბინის ღირებულების მხოლოდ 10%-ის დაფარვის შემდგომ მომხმარებელს გადაეცემა ბინის გასაღები და აქვს ცხოვრების უფლება დასრულებულ კომპლექსში. ანუ ძალიან ხელსაყრელი პირობებია და შემდგომში უკვე მინიმალური კვადრატულიდან სადღაც 750 ლარი გამოდის ყოველთვიური შენატანი. ეს ხდება 2 წლის განმავლობაში. შემდგომ კი უკვე 25 თვეს შეუძლია მომხმარებელს რომ ისარგებლოს ბანკის პროდუქტებით, ან ხდება ისეთ შემთხვევაში, რომ თქვათ ადამიანს აქვს დანაზოგი და შეუძლია რომ 2 წლის განმავლობაში თავად თავისი დანაზოგით დაფაროს და ურჩევნია რომ ესე შეიძინოს ბინა ჩვენთან. ბანკებთან გვაქვს ძალიან კარგი ისტორია თანამშრომლობის. თბილისის საქართველოს ყველა წამყვან ბანკთან. შესაბამისად, ამ 2 წლის განმავლობაში მომხმარებელი იქმნის თავის ისტორიას, აქვს უკვე თავისი უძრავი ქონება, რომლის უზრუნველყოფითაც შეუძლია უკვე რომ აიღოს სასურველი კლიენტი ხდება ამ ისტორიიდან გამომდინარე. მომხმარებლები აქტიურად სარგებლობენ შიდა განვადების პროდუქტით, ასევე დაკრედიტებაც ჩვენთან აქტიურად და თქვათ ერთიანი გადახდის პირობებითაც ხდება ბინების შეძენა. ქეთი, როგორია თქვენი სამომავლო გეგმები? იგივე მობინადრეების მომსახურების კუთხით, ან თქვათ პროექტის განვითარების თვალსაზრისით? ჩვენ ვაგრძელებთ სხვადასხვა მიმართულებით მუშაობას. ყველაზე მთავარი მიმართულება არის ჩვენს კომპლექსში სხვადასხვა ბრენდების განთავსება. ყავს უამრავი პარტნიორი. ჩვენთან ახალ კომპლექსში არის რამდენიმე კაფე, სუპერმარკეტი, მალე ველოდებით სხვადასხვა კომერციული ფართების გახსნას, იქნება ეს გასართობი ცენტრი, თუ ასე შემდეგ და ვაგრძელებთ მოკლედ ამ მიმართულებით ჩვენს ტერიტორიაზე. დიახ, ეს არის მოსახლეობის მოთხოვნაც, მათი კომფორტისთვის, იმიტომ რომ ეს კონცეფცია, რომელთაც აშენდა დირსი, სწორედ ამას ითვალისწინებს ქალაქი ქალაქში, მუდმივად განვითარებადი ინფრასტრუქტურით. შესაბამისად, ვაგრძელებთ აქტიურ მუშაობას ყველა მიმართულებით, რაც ჩვენს მაცხოვრებლებს დამატებით კომფორტს შეუქმნის. ქეთი, წარმატებას გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავ ქონებაში და მემშვიდობები ქალაქიდან ქალაქში. დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი. მასპინძლობისათვის, არჩეულებული ხედებისათვის და იმ გარემოსათვის, რომელიც ამ რუბრიკისათვის შეიქმნა, ჩვენ კი ახლა დრო არის უკვე საქმის კურსის ეთერის ანონსიც მოვისმინოთ, რაც გვიმზადებენ ბექა ბაცილაძე და დათო ჯალაღონია, დღევანდელი ეთერისათვის, რომელიც ზუსტად 3-ზე დაიწყება ტევა პირველზე. დილა საკმაოდ საინტერესო დაიწყო ანა და ამით ახმები, რომ დღეს მინისტრთა კაბინეტის ახალი წევრები წარადგინა პრემიერმა მამუკა ბახტაძემ. ძირითადი ცვლილებები მოხდა ეკონომიკური გუნდის მიმართულებით, შესაბამისად ვისაუბრეთ
ვისაუბრებთ და BMG-ის ინფორმაციები რაც იყო პრინციპში გამაგდა, ხო? ვინ იქნებოდა ფინანსთა მინისტრი, ვინ იქნებოდა ეკონომიკის მინისტრი. გარკვეული ხედვებით წარმოგვიდგინეს მინისტრობის კანდიდატებმა პარლამენტში ალბათ დამტკიცების წინ მათგან უფრო ვრცელ ვარიანტებს მოვისმენთ იმ სამოქმედო გეგმისა, რომელსაც ისინი აპირებენ რომ განახორციელონ. ხო და ამ მცირე ინფორმაციით, რომელიც დღეს გვაქვს შევეცდებით რომ მეტი ასე ვთქვათ ინფორმაცია მოვიპოვოთ მათ ხედვებთან დაკავშირებითაც შესაბამისად ვისაუბრებთ მინისტრთა კაბინეტის ახალ შემადგენლობაზე ეკონომიკური პროფილის მიმართულებით, ასევე საქართველოს საფონდო ბირჟაზე რა ხდება რეალურად ყოველ ორშაბათს ლევან თაღიაშვილი საქმიანი დილაში აკეთებს ხოლმე მიმოხილვას და განახლებას აპდეიტს ინფორმაციის ტიბის კაპიტალის ხელმძღვანელი ირაკლი ელაშვილი გვესტუმრება, რომელიც ამ მიმართულებით ტიბის კაპიტალი როგორც ის აქტიურად მუშაობს და კაპიტალის ბაზარზე საფონდო ბირჟაზე ვისაუბრებთ გამოწვევებზე, მიღწევებზე და ასე შემდეგ, ასევე დღის მიმდინარე თემები ეკონომიკიდან და ბიზნესიდან, რომელზეც აყურებელი საქმის კურსი 15 საათზე იქნება, ასე საღამოს გამოშვება და გაუწყდეს 22 საათს 45. მოდი ნახოთ ვიდეო ანას. ახალი პრემიერი განახლებულ მინისტრთა კაბინეტს წარადგენს. პოლიტიკა ნაწილობრივ ვიცით, როგორი იქნება მთავრობის ახალი ეკონომიკური გუნდი. საქმის კურსში მოგიყვებით. რა ხდება საქართველოს საფონდო ბირჟაზე და როგორ ვითარდება ქვეყანაში კაპიტალის ბაზარი. TBC კაპიტალის ხელმძღვანელი ირაკლი ელაშვილი მოგიყვება საფონდო ბირჟის და კაპიტალის ბაზრის გამოწვევებზე. მოგეთვალებოდებით საქმის კურსის გამოშვება ზუსტად 3-ზე. იქამდე ქალების ნარატივია TV პირველი ეთერში BMG-ის გადაცემებიდან. კვანცალაღიძე რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. საქმიანი დილას კი ამით ვასრულებთ და ხვალ დილის 8 საათამდე გემშვიდობებით. ბედნიერ დღეს გისურვებთ.